დილა მშვიდობისა. დილა მშვიდობისა. 18 ნოემბრის დილას ახალ სამშაბათ კვირას თქვენთან ერთად დავიწყებთ ვაკო ფაჩახია და ეკა სამხარაძე 2 საათნახევრის მანძილზე დღეს გადაცემაში მიმდინარე მთავარ მოვლენებზე ვისაუბრებთ, გიჩვენებთ როგორ გაატარეს ღამე აქციის მონაწილეებმა პარლამენტის შენობის წინ, ასევე გაგაცნობთ სხვა თემებსაც. დღეს ჩვენი სტუმარი იქნება ფორმულას ახალი გადაცემის წამყვანი გიორგი თარგამაძე, ასევე ჩვენი ჟურნალისტები პერიოდულად ჩაერთვებიან სხვადასხვა ცხელი წერტილებიდან. კარგია რომ დილას იწყებთ ფორმულას. პროტესტის მეხუთე დღე პარლამენტის შენობის შესასვლელები პიკეტირებულია, აქცია 24 საათიან რეჟიმზეა გადასული. ოპოზიციის წარმომადგენლები არ გამორიცხავენ მოხდეს სხვა სახელმწიფო უწყობების პიკეტირებაც. 20-21 ივნისის აქციების მთავარი სისხლიანი მონაპოვარის წართმევას რუსთაველის გამზირზე ათასობით მოქალაქე აპროტესტებს, როგორ შეიძლება განვითარდეს მოვლენები და როდემდე დარჩება ხელისუფლება დამკვირვებლის პოზიციაში, აწერს მთავარ ნაწილში სტუმრად ჟურნალისტ ლაშა ტოუსველი. ვარკეთილში ადგილობრივი მოსახლეობა სკვერის გადარჩენის მიზნით ახალი კორპუსის მშენებლობას აპროტესტებს. ბაღი რამდენიმე წლის წინ ტრაგიკულად დაღუპული მოზარდის სახელს ატარებს, რომელიც ადგილობრივებისთვის წლებია საყვარელი შეკრების ადგილია. ბაღთან მისასვლელი გზა წელზე მეტია შემოღობილი აქვს სამშენებლო კომპანიას, სადაც ერთი კვირის წინ სპეცტექნიკა გამოჩნდა. რატომ აპროტესტებს მოსახლეობა მშენებლობას და რა საფრთხეს ხედავენ, ადგილობრივები ამის შესახებ სალმე მომცემლიძის ჩათვლიდან გავიგებთ. გიორგი თარგამაძის ფორმულა გუშინ ჩვენს არხზე კიდევ ერთი ახალი გადაცემა დაიწყო. 12 წლიანი პაუზის შემდეგ დელი წამყვანი ეკრანს დაუბრუნდა. პირველი ეთერის შთაბეჭდილებებსა და გეგმებზე გიორგი თარგამაძე ჩვენს ეთერში თავადებს. ყველაფერი ვინცი მაგიდის ირგვლივ დავსხედით, დავინახეთ, რომ უბრალოდ საერთოდ ქცა ერთი ოლიგარქის მომდინარეობს ამას. და გადავიდეთ და მოვუხმოთ ჩვენთან მერაბ ყოფარაძეს, რომელიც რა თქმა უნდა გაგვაცნობს სპორტულ თემებს. დილა მშვიდობისა, საკმაოდ დაძაბული ვიკენდის შემდეგ ორშაბათს დილიდან ისო ხვდებით, რა თქმა უნდა ერთმანეთს და ვესალმებით ჩვენს მაყურებელს, დილა მშვიდობისა მოგესალმებით უყოლას. რა ხდება სპორტში საინტერესო ამბები გვაქვს, წარმატებებიც არის, საინტერესო ამბებიც მოხდა, ასე რომ ყველაფერს დეტალურად რამდენიმე წუთში გაგაცნობთ. მაყურებელს შევახსენებთ, რომ გიორგი ცხადაძე დღესაც შემოგვიერთდება რუსთაველის გამზირზე, გვაჩვენებს როგორ გაატარეს აქციის მონაწილეებმა ღამე და ასევე მასაც საყოველთაო სტუმრები, ასე რომ ეს არ უნდა გამოვტოვოთ, მანამდე კი გისმენთ მანამდე დავუწყებ მაშინ სპორტის ამბების გაცნობას. დილის გადაცემა პირდაპირ ეთერშია, კიდევ ერთხელ მოგესალმებით. ვაშლიჯვარში ნანტის სკვერში გაიმართა ფესტივალი ვაშლიჯვარი ჩემი უბანია. ფესტივალის ფარგლებში გასართობი და მუსიკალური პროგრამის პარალელურად ვაშლიჯვრის მოსახლეობა მათ წინაშე არსებული პრობლემებისა და გამოწვევების შესახებ დისკუსიაც გამართა. დისკუსიას მოქალაქეებმა ქალაქის მთავრობას საჯარო სივრცეების ნაკლებობა, გამწვანებული ტერიტორიების სიმცირე, სატრანსპორტო კოლაფსი და სხვა პრობლემები გააცნეს. ღონისძიების მიზანი ადგილობრივი მოსახლეობის გააქტიურებაა. ფესტივალი ღია საზოგადოების ფონდის მხარდაჭერით ჩატარდა. ეს ძალიან ბევრი ბავშვი არის რა. ჩვენ ვაშლიჯველები შევეცადეთ, რომ მაქსიმალურად წამოგვეწია ის პრობლემები, რა პრობლემებიც დღესდღეობით მთელ ქალაქს აწუხებს. ჩვენ არ გვინდა ვაშლიჯვარი გავდეს სპორტის სასახლის მიმდებარე ტერიტორიას. ეს არის კონკრეტულად მიზანიც და საბოლოოდ მივიღებთ ალბათ შედეგს და ჩვენი უბნით დავიწყებთ ქალაქის გამწვანებას და საბოლოო ჯამში თბილისი გვექნება გამწვანებული და ჟანგბადით სავსე ქალაქი. ღონისძიება გაიმართა იმისთვის, რომ ვაშლიჯვარს პრობლემები აქვს და აი პრობლემები განვიხილოთ და კომპეტენტურ პიროვნებებთან მიაღწიოს ჩვენმა ამ ღონისძიებამ. ძალიან კარგი იყო დღევანდელი დღე, ძალიან გავარდეთ ბავშვები და ძალიან კარგი იყო, ყველაფერი მოგვეწონა. კიდევ ერთი თემა, რომელიც ამ დღეებში თითოეული ჩვენგანი შეშფოთებას იწვევს, ექიმი ვაჟა გაფრინდაშვილის დაკავებაა. ცხინვალის საოკუპაციო რეჟიმმა ექიმს წინასწარი ორთვიანი პატიმრობა შეუფარდა. უკანონოდ დაკავებული ექიმის მხარდასაჭერად დღეს თეთრი ხალათების აქცია იგეგმება. 12 საათზე ექიმები სამედიცინო დაწესებულების წინ გამოუცხადებენ მხარდაჭერას ვაჟა გაფრინდაშვილს. დღეს ჩვენ გადაცემაში თავად ექიმები ისაუბრებენ დაგეგმილ აქციაზე. ვინ ირჩევს წიგნს თავად მკითხველი თუ გამომცემლები კვარნახობენ რა წავიკითხოთ, ვინ აკონტროლებს ბაზარს გამომცემლობა მკითხველის გემოვნებას თუ გამომცემლობა ერგება მკითხველის გემოვნება თუ პირიქით რა ცვლილებები განიცადა ბოლო დროს წიგნის გამომცემლებებმა და როგორ შეიცვალა მკითხველის გემოვნება. ამაზე თაკონოზაძის სიუჟეტს ვნახავთ მომდევნო საათში.
როგორ გაატარეს წუხანდელი ღამე აქციის მონაწილეებმა, ამას გიორგი ცხადაძისაგან შევიტყობთ, რომელიც დილას ატარებს კვლავ რა თქმა უნდა რუსთაველის გამზირზე და ის პირდაპირ ეთერში გვერდდება. დილა მშვიდობისა გიორგი. დილა მშვიდობისა გიორგი. დილა მშვიდობისა ეკა მოგესალმებით ვაკო. მივესალმებით ჩვენს მაყურებელს, როგორც ხედავთ ჩვენ ვიმყოფებით რუსთაველის გამზირზე, სადაც მთელი ღამის განმავლობაში გრძელდება აქცია. გუჩინდელთან შედარებით დღეს უფრო მეტ ადამიანს და უფრო მეტ კარავს ხედავ აქ, როგორც ხედავთ რუსთაველის გამზირი გადაკეტილია. და არა მხოლოდ რუსთაველის გამზერია გადაკეტილი, არამედ პარლამენტის ყველა შესასვლელი არის გადაკეტილი. ეს ყველაფერი მიმდინარეობს მაშინ, როცა დღეს 12 საათზე ჩანიშნულია ბიუჯეტის განხილვა პარლამენტში, როგორ განვითარდება მოვლენები და მოახერხებენ თუ არა დეპუტატები პარლამენტში შესვლას. ყველაფერს პირდაპირ ეთერში თქვენთან ერთად ვნახავთ. მე დაგათვალიერებინებთ პირდაპირ ეთერში რა ხდება პარლამენტის მიმდებარე ტერიტორიაზე. როგორც ვიცი, რეგიონებიდან შემოუერთდნენ აქციას. რეგიონებიდან შემოუერთდნენ აქციას, ასე რომ გავესაუბრებით ჩვენს რესპონდენტებს. მანამდე ამინდის პროგნოზს აგიკითხავთ ყველაზე პოლიტიკურად ცხელი ადგილიდან და გეტყვით, რომ ბათუმში +22 გრადუსი სითბოა ნავარაუდები. ფოთში ჰაერის ტემპერატურა 23 გრადუსამდე გათბება, სოხუმში +23, ზუგდიდი +22, ცაგერი +21 გრადუსი სითბო. მესტია +19, ოზურგეთი +24, ამბროლაური +20, ახალციხე +11, ხოლო სამტრედია +11 გრადუსი სითბო. ქუთაისი +21, ხაშური +11, ბორჯომი +12, ბაკურიანი +11, ხოლო გუდაური +8 გრადუსი სითბო. ცხინვალში სინოპტიკოსები 11 გრადუსს ვარაუდობენ, გორში +12, თელავი +8, ხოლო რუსთავი +12 გრადუსი სითბო. ჩვენს დედაქალაქში თბილისში მთელი ღამე ძალიან ციო და მინუსი ტემპერატურაც კი დაფიქსირდა და დღის განმავლობაში +11 გრადუსია ნავარაუდები, ასე რომ დაგეგმეთ დღე ამინდის შესაბამისად და განსაკუთრებით მათ, ვინც აქციაზე აპირებს წამოსვლას, ჯობია თბილად ჩაიცვათ, იმიტომ რომ ნამდვილად სუსხია მეგობრებო რუსთაველის გამზირზე. მოდი დავათვალიეროთ, ვნახოთ, გავესაუბროთ ადამიანებს. დილა მშვიდობისა. მთელი ღამე აქ ბრძანდებოდით? გამარჯობა. ესე იგი, აი ცეცხლი აქვთ, კოცონი აქვთ დანთებული ახალგაზრდებს, არა მხოლოდ ახალგაზრდებს. მე ვიცი, რომ რეგიონებიდანაც შემოგიერთდნენ ადამიანები და პარლამენტის ყველა შესასვლელი არის გადაკეტილი. რა არის თქვენი მოლოდინი, რას ფიქრობთ, როგორ განვითარდება მოვლენები? მოვლენები, რასაც ვიჩვენებს, ისე იქნება, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ქართულ ოცნებას სხვა გზა არ აქვს, ხა პროპორციულ არჩევნებთან. ეს აქცია რატო ხდება? ხდება, იმიტომ რომ პროპორციულ არჩევნებთან დაკავშირებით მიდიან ძალიან რთულ მდგომარეობაში, ხა ყველაფერთან ერთად, ყველაფერი გავატარეთ ქართულმა საზოგადოებამ. ბოლო-ბოლო ცივილიზი გავაკეთეთ, ბარბარე რაფარიანსის მოსული, ეს ყოლობით მოსული ხელისუფლებას ვაპატით ყველაფერი, მაგრამ ეს არავითარ შემთხვევაში არ შერჩება ქართულ ოცნებას. ეს არის ქართული ოცნების დასასრული, მე ესე ვფიქრობ, როგორც ახალგაზრდა. ჩემი როგორც ახალგაზრდის ესე წინსვლის და ესე ვთქვათ მიმართულება არის ის, რომ დემოკრატიულად ესე ვთქვათ ვიაროთ, მაგრამ ქართული ოცნება როგორც ჩანს ამ ყოველივეს უპირისპირებს რას? ეს არის რუსული ნარატივი და რუსული ნარატივით ესე ვთქვათ ქვეყნის აღორძინება და ქვეყნის ესე არ გამოვა რა. რუსეთი არის ოკუპანტი, მოდი ესე ვთქვათ, კიდევ ერთი ესე ვთქვათ ყველაზე გაუგონებელი რაღაც ხდება საქართველოს კონტროლება ტერიტორიაზე, ესე ვთქვათ, სამი სამხედრო ბაზაა, თუ არ ვცდები, განთავსებული რუსული საოკუპაციო ხაზი. საქართველოს ხელისუფლების, ესე ვთქვათ, მოქმედება არის 0. ეს არის ყოვლად მიუღებელი. საქართველოს ახალგაზრდები ამას არაპატიებენ დღევანდელ ხელისუფლებას. ბარბარე ლამფარიანსის მკვლელობით და ასე და ასე შემდეგ აღარ ჩავეძიები. ამ ყოველივით მოსული ხელისუფლება ვერ გაიხარებს და მათ არ აქვთ არანაირი, ესე ვთქვათ, წინსვლა და არანაირი განვითარების გზა. მით უმეტეს, როდესაც საქართველოს, ესე ვთქვათ, მოსახლეობა იმ მდგომარეობაში ჩააგდეს, რამ მდგომარეობასაც ყველანი ერთად ვხედავთ. ეს არის გაჭირვება და ასე და ასე შემდეგ. აღარ ჩავეძიები და ძალიან დიდი მადლობა, როგორც ხედავთ აქციის მონაწილეები დაშლას არ აპირებენ და პირიქით აპირებენ უფრო რთული ფორმები მისცენ საზოგადოებრივ პროტესტს. ესე იგი, აქეთ გადმოვინაცვლოთ, მე ჩემს ოპერატორს ვთხოვ, რომ გადავინაცვლოთ მარცხენა ფლანგზე. აქ ხედავთ ყველანაირი ასაკის წარმომადგენლები არიან, მათ შორის არიან ახალგაზრდები, რომლებმაც მთელი ღამე გაათიეს. დილა მშვიდობისა, მეგობრებო. ესე იგი, მთელი ღამე რუსთაველზე იყავით, აქ გაათიეთ მთელი ღამე.
რამე. რას ფიქრობთ, როგორია თქვენი მოლოდინები? რა უნდა რას გააკეთებს ხელისუფლება? როგორ რას ფიქრობთ? ხელისუფლებაში ერთი ბიზნა ივანიშვილი ახლა რო იცინებს საბანში და ჩვენ ახალგაზრდები რო ათენებთ ხამეს და აი დედის ხალხები რო არიან და კიდე რო ათენებენ ხამეს უნდა ინებოს ნება უნდა წავლის რუსეთში და დავის ბიზნესი მაგაზოს მათ და ამ ახალგაზრდები და ჩვენ სამშობლოს უნდა მიცეს თავისუფლება და იმის გულიზე კი არა რომ რაღაც მილიონები და რაღაცა არა ხმერდონ ბევრი მოაშოროს მაგრამ უნდა წავიდეს დროა ნაცირალა ივანიშვილი და ხარია კომელაური და კიდე ყოფილი პრემიერ-მინისტრები კიდე არ დავასახელებ რომელიც გეგმავდა და იყო საუბარი რომ ჩვენი პატრაგის გადამდგომაზე ყოფილი საქართველოს პრემიერ-მინისტრი გიორგი უნიკვაშვილი და მან დროს მაშინ დილის შინაგანთა საქმეთა მინისტრი გიორგი კახარია რომელიც ახლა გახდა საქართველოს პრემიერ-მინისტრი დააწინაურეს როდესაც ხალხი შეიარაღებული თვალები ამოუღეს გიორგი და დააწინაურეს ძალიან დიდი მადლობა გისმენ ვაკო ადგილზე ხომ არ არიან ორგანიზატორები და რამე ორგანიზატორები გეგმა ხო არ გაქვთ უბრალოდ ან მოლოდინები როდიდან შეიძლება გააქტიურდე მაგალითად სამართალდამცავები იყო საუბარი გუშინ რომ კარვების დაშლა შეიძლება დააპირონ გამთენიისას იცი ვაკო ესე იგი ორგანიზატორები აქ არიან მთელი ღამის განმავლობაში მორიგეობდნენ პარლამენტის ყველა შესასვლელი არის გადაკეტილი მან შესასვლელთან მიიტანეს სილები ასე ვთქვათ სხვადასხვა სამშენებლო მასალები და ყველა შესასვლელი არის გადაკეტილი ეს ყველაფერი ხდება მაშინ როცა 12 საათზე ჩანიშნულია პარლამენტში ბიუჯეტის განხილვა და თქვენთან ერთად პირდაპირ ეთერში ვნახავთ მოახერხებენ თუ არა დეპუტატები პარლამენტში შესვლას. დილა მშვიდობისა, მეგობრებო, გამარჯობა. მთელი ღამე აქ იყავით, აქ გაატარეთ, ხო? როგორც ვიცი. მთელი ღამე აქ გავატარე მე პირადად გუშინ დღეს ახლა მოვედი ასე ვთქვათ შესაძლებლად ხალხის. იცით რა მაინტერესებს? მე როგორც ვიცი, მოთხოვნები რჩება იგივე თუ კიდევ დაემატა მოთხოვნები. პროპორციული არჩევნების მოთხოვნა გვაქვს, ადანდელი არჩევნების მოთხოვნა აქვს აქციის მონაწილეებს. ამის გარდა კიდევ არის მოთხოვნები, კიდევ დაემატა თუ იგივე მოთხოვნები რჩება? რამე თუ დაემატა, ჩემთვის უცნობია, მე როგორც ვიცი, იგივე მოთხოვნებია, რაც მთელი ამ ხნის განმავლობაში გქონდა. პროპორციული არჩევნები ამას ითხოვს აქაურები აქციის მონაწილეები ასე რომ ასეთი სიტუაციაა რუსთაველის გამზირზე ჩვენ შემდეგ ჩართვაში გადავინაცვლებთ ჩიტაძის ქუჩის შესასვლელთან სადაც ნახავთ სადაც რეგიონებიდან არიან ჩამოსულები გურიდან ჩამოვიდნენ როგორც ვიცით ასევე იმერეთიდან ჩამოვიდნენ აქციის მონაწილეები და აპროტესტებენ პარლამენტის აი ამ გადაწყვეტილებას მოვლენების განვითარებით ჩვენ შემდეგ ჩართვებში ჩაგერთვებით პირდაპირ ეთერში და თქვენთან ერთად ნახავთ როგორ განვითარდება პროცესები და რას უნდა ველოდოთ ხელისუფლების მხრიდან. ეკავაკო. მადლობა გიორგი დაგიბრუნდებით მომდევნო საათში. დილა ფორმულაზე დაბრუნდა პირდაპირ ეთერში მოგესალმებით კიდევ ერთხელ და გადაცემის მთავარ თემებს შეგახსენებთ. პარლამენტის შენობის შესასვლელები პიკეტირებულია, მთავარი გამზირი კი გადაკეტილი აქცია პარლამენტის შენობის წინ კვლავ 24 საათიან რეჟიმში გრძელდება. ადამიანელი პროპორციული არჩევნები გაერთიანებული ოპოზიციის მთავარი მოთხოვნაა, როგორი იქნება ხელისუფლების პასუხი მიმდინარე მოვლენებს გადაცემის მთავარ ნაწილში შევაფასებთ, ჩვენი სტუმარი იქნება ჟურნალისტი დილა შატუროვში. ექიმი, რომელიც დაშავებული პედაგოგის მკურნალობის დროს დააკავეს, ამ დრომდე ცხინველი საბატრი მარშში რჩება. ვაჟა გაფრინდაშვილი საზღვის უკანონო გადაკვეთის ბრალდებით დააკავეს. გავრცელებული ინფორმაციით ექიმი არ აღიარებს ბრალდებას, მისი თქმით ის საკუთარ ქვეყანაშია და არანაირი კანონი არ დაურღვევია. ექიმი მძიმედ დაშავებული პედაგოგის თამარ გიგაურის დახმარებას ცდილობდა, რომელსაც თვით გამოცხადებული რესპუბლიკის წარმომადგენლები თბილისში გადმოსვლის შესაძლებლობას არ აძლევდნენ. ცხადი ამ ფაქტს დიდი გამოხმაურება და პროტესტი მოჰყვა. დაგველოდეთ ამ თემაზე მოგვიანებით ჩვენი ჟურნალისტი თაკო ნოზაძე ჩაგვერთობა. გმირობის საოცარი მაგალითი გვიჩვენა, ხო? ამ ადამიანმა, რისთვისაც მას განსაკუთრებული მადლობა და ძალიან დიდი იმედი დავიტოვოთ. და ესეც სოფლიოში დაბრუნდება, რომ ექიმი ისედაც ხელშეუხებელია, მით უმეტ საომარი მოქმედებების დროსაც კი. ადამიანის საკუთარ ქვეყანაში
გადაკვეთა აბრალებს რომ გადაკვეთა თანაც საკუთარი მოვალეობის შესასრულებლად ხო ძიმე მდგომარეობაში ქალბატონთან უნდა შესულიყო დასახმარებლად და რაც ყოველთავარია ხო ის უარყოფს რომ არანაირ საზღვრის გადაკვეთებას არ სჭირდება ის თავის ქვეყანაში და რუსულადაც არ საუბრობს იმიტომ რომ ქართულ თვლის რომ საქართველოს ტერიტორიაზე უნდა ისაუბროს ქართულად კიდევ ერთი პროტესტის შესახებ გვინა მოგიყვეთ ვარკეთილის მეორე მიკროს 21 და 22 კორპუსის მაცხოვრებლები წლებია მაღალსართულიანი კორპუსის მშენებლობას აპროტესტებენ. ადგილობრივები მერიის მშენებლობისთვის ალტერნატიული ტერიტორიის გამონახვას თხოვენ. მოსახლეობაში შევს რომ მშენებლობის შემთხვევაში მათ კორპუსებს საფრთხე ექმნება. მშენებელ კომპანიას წელზე მეტია უკვე შემოღობილი აქვს ტერიტორია, რითიც ბაღთან მისასვლელ გზას უკეტავს მოსახლეობას. ჩვენი ჟურნალისტი სალმა მომსემლისის ჩართვიდან უფრო დეტალურად გავიგებთ რა აწუხებთ ადგილობრივ მოსახლეობას. დილამ მშვიდობისა სალომე მოგესალმებით. მოგესალმებით, მე ზუსტად იმ ადგილას ვიმყოფები, ერთ-ერთი ადგილი არის, სადაც მერიამ დანაპირები კიდევ ერთხელ არ შეუსრულა მოსახლეობას, უკვე 3 წელია ადგილობრივები აპროტესტებენ ანას-ბაღის ვარკეთილში ანას-ბაღის მიმდებარე ტერიტორიაზე მშენებლობის დაწყებას. მშენებლობა საფრთხეს უქმნის ანას-ბაღს, უშუალოდ ანას-ბაღში არ არის ეს მშენებლობა, თუმცა კი საფრთხეს უქმნის მიმდებარე ტერიტორიას და 713 დღე შესრულდა, როდესაც მოსახლეობა აქ პროტესტს გამოთქვავს. ერთი კვირა 24 საათიან რეჟიმში მიმდინარეობს მათი მორიგეობა, უკან ხედავთ, ახლაც აქ არიან ადგილობრივები. ჩემთან ერთად არის ლიზა სანაია, რომელიც უფრო ვცლად მოგვიყვება ამ პრობლემის შესახებ. მოგესალმებით, ლიზა. მოდი მოსახლეობას პირველ რიგში ავუხსნათ კონკრეტულად რას აპროტესტებთ თქვენ უკვე ერთი კვირაა 24 საათის განმავლობაში. მოგესალმებით, დილა მშვიდობისა. მშვიდობიანი დილა უკვე 7 დღე არა გვაქვს, 7 დღე გადასული ვართ საბრძოლო რეჟიმში, 24 საათიანი პატრულირება გვაქვს, ტანსაცმლით გვძინავს, მორიგეები როგორც დაგვირეკავენ, ჩამოვიბივართ და ვიცავთ ჩვენს ტერიტორიას უკვე საბრძოლო რეჟიმში შეიძლება ითქვას. ვაპროტესტებთ რა თქმა უნდა ანას-ბაღის გაქრობას ამ სივრციდან, ვაპროტესტებთ თავისუფალი სივრცის დაბრუნებას მოვითხოვთ. ეს ტერიტორია იყო თავისუფალი სივრცე, ამ კორპუსების აშენების დღიდან ეს იყო საზოგადოებრივი სივრცე, სადაც ხალხი იკრიბებოდა, ბავშვები თამაშობდნენ, ველოსიპედით სეირნობდნენ და ასე შემდეგ. მოდი შევახსენოთ, დიახ, მაყურებელსაც შევახსენოთ ჩვენ რომ დანაპირები იყო თბილისის მერიასგან ერთი წლის წინ რომ ეს კორპუსი არ აშენდებოდა, თუმცა ერთი კვირის წინ აქ კომპანია ცდილობდა სამშენებლო ტექნიკის შეყვანას. ჩვენ რამოდენიმეჯერ გაიყიდა ეს ეზო, ეს მინდა რომ ვთქვა, თავიდან ნარმანიას მერობის დროს გასხვისდა ეს ფართი. მე არჩევნების შემდეგ ბატონი კახი რომ მობძანდა და არა ბეტონის ქალაქს თქვა, ჩვენ იმედი მოგვეცა და ამ იმედით რა თქმა უნდა მივმართეთ ისევ მერიას დამსახურების დახმარებისთვის და მათ შეაჩერეს ეს მშენებლობა. ანუ შეჩერების შესახებ გამოიცა ბრძანება. გავიდა დრო და მე კვლავ დართეს ნება მშენებლებს იმშენებლონ და აი ასეთ სიტუაციაში ვართ. ადრე იყო ინვესტორი ტაჯიკი, რომელმაც ვერ გაუძლო ამ ხალხის საცოდაობა, შეიძლება ითქვა და ეხლა 6 თვეა თუ 4 თვეა სულ გასხვისდა და სხვა მესაკუთრეა, რომელიც მოდის და არც არავის არაფერს არ ეკითხება, ისე აპირებდა მშენებლობის დაწყებას. ნუ ხალხის პროტესტი ჩვეულებრივად, როგორც ხედავთ, ამ რეჟიმში გადავერთეთ. ჩვენ ვამბობდით რომ მოვილაპარაკოთ 2 წელია დავდივართ სხვადასხვა ინსტანციებში, დავდივართ საკრებულო უკაცრავად გამგეობაში, დავდივართ მერიაში, მრავალი შეხვედრა გვაქვს, მაგრამ კონსენსუსამდე ვერ მივედით, ვინაიდან და რადგან ჩვენი მოთხოვნა მართლაც ალსახაა რომ დაგვიბრუნდეს ეს სივრცე, რომელიც ანას-ბაღსაც ემუქრება და საერთოდ ხალხს სჭირდება აი ამოდენა მოსახლეობას უნდა რაღაც თავისუფალი სივრცე. სკვერი გაგვიდიდონ, ესეთი მოთხოვნები გქონდა და ამიტომ კონსენსუსი ვერ შედგა. მშენებელი ითხოვს აუცილებლად აშენებას, ჩვენ ვითხოვთ აუცილებლად ჩვენი სივრცის უკან დაბრუნებას. როგორც ჩანს, მონაცვლეობა ვთხოვეთ მერს და თქვენ წარმოიდგინეთ, აი ამ კორპუსებში 1500 მოსახლის ხელმოწერას მე თვითონ ჩავაბარებ. 1 კვადრატულის ადგილმონაცვლეობას ითხოვს თვითონ მოსახლე, მეტი არა. მოდი ავხსნათ კიდევაც, როგორც ჩანს მერიაში არასწორად ესმის ანას-ბაღის გადასარჩენად თქვენი მოწოდება. კახიკალაძემ თქვა, რომ ანას-ბაღს საფრთხე არ ემუქრება და აქ კორპუსი არ ჩაედგმება. ნამდვილად კორპუსი ანას-ბაღში არ შენდება, თუმცა კი თუ ამ ადგილას აშენდა ანას-ბაღის მისასვლელთან აშენდა კორპუსი, ეს იმას ნიშნავს, რომ ბეტონის მარწუხებში მოექცევა ეს ბაღი და არც შუქი, არც განიავება, არაფერი არ ექნება და პრაქტიკულად განადგურდება, ხო? აქ ბანერს ხედავთ ჩვენ, სადაც
იგეგმება მშენებლობა სახლი. ბანერი მინდა აღვნიშნო რომ მშენებლების გამოკრულია და არა ჩვენი დამზადებული ეს მნიშვნელოვანია. აი როგორც ხედავთ ეს არის ანასკვერი. აი მიაქციათ ყურადღება. აი ეს არის ანასკვერი. აქ მოსახლეობას თავისი ფართები აქვს. ეს არის კლუბა. აი ეს არის სულ ანასკვერი. ეს ტერიტორია ამის აშენების შემთხვევაში თქვენ ნათლად ხედავთ ბანერზე, მე არაფერს არ დავამატებ, მათ მიერ დამზადებულ ბანერზე ჩანს მშვენივრად რომ არც შუქი აქვს მოსახლეობას, ნახეთ ფანჯრები როგორი ჩაბნელებულია. აქაც ნათელია და ანასბაღი აბსოლუტურად ექცევა ბეტონის ქვაბში, რა შეიძლება ითქვას. არანაირი მზის სხივი არ შედის. ინვესტორი მეწინააღმდეგებოდა გუშინ რომ ეს ბაღი რაშვაშიაო, ისედაც არ მოვა მანდ შუქიო, ისედაც როგორ არ არის შუქი, გახედეთ როგორი განათებულია ახლა ჩვენი ფანჯრები, ხო? ხო ხედავთ არა? ანას ბაღში თუ არ არის შუქი, რატომ არის აი ამ ტერიტორიაზე შუქი? ჩვენ უნდა გადავინაცვლოთ მომდევნო მოსახლესთან, რომელიც ერთი კვირის წინ მოხდა აქ ძალადობრივი შემთხვევა, როდესაც კომპანია ცდილობდა თავისი ტექნიკის შეყვანას და ხალხი ართმობდა მათ სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით გმირულად დაიცვეს ეს ადგილი. დილა მშვიდობისა, ეს არის ერთ-ერთი მომსწრე ამისი, მის თქვენი ძმა დააკავეს. ხო, დიახ, ჩვენ უკან ვხედავთ ფოტოებსაც, სადაც 7 დღე არის 24 საათიანი რეჟიმი გასული აი ამ ფაქტიდან. მოკლედ ესეთი რამ მოხდა 13-ში გამთენიისას, როდესაც აქ 8 კაცი მორიგეობდა იმ ეგრეთ წოდებული კოდალა რო არ შეიყვანათ ანუ ტერიტორიაზე. 30 კაცი 30-დან დაახლოებით 50 კაცამდე ძალიან ბევრი იყვნენ კადრებში ჩანს ეს რაც მივაწოდეთ უკვე გამოძიებას. მოვიდნენ განახორციელეს ქალებზე ფიზიკური ძალადობა შებოჭეს ასე ვთქვათ. ჩემს მიაყენეს ფიზიკური შეურაცხყოფა, რაზეც უკვე სისხლის სამართლის საქმე აღძრული და ანუ ისა საოცარიც თუ რა დავარქვა არ ვიცი რომ როდესაც ანუ მაშინ მე არ მორიგეობდი, მაგრამ როდესაც ჩამოვედი არეულობის გამო და მომახსენეს ეს ჩემი ძმა ასე ვთქვათ ათრიეს სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით რო ვკითხე პოლიციელს რომ ფიზიკური შეურაცხყოფა რომ მოხდა ადამიანზე, ამაზე რატო არ გააკეთეთ რეაგირება, მეთქი ეს ყველაფერი ლაივებში ძალიან კარგად ჩანს. გაკვირვებული სახით აბა სად მოხდა, როგორ მოხდა და მერე დაიწყეს რეაგირება, რომ რაც ჩემს ძმამაც მიმართა უკვე მაგ დროს რომ მომხდარიყო ფიზიკური შეურაცხყოფა მის მიმართ, შემდეგ მოვიდა გამომძიებელი და მერე გადავედით განყოფილებაში და ჩვენებაც მისცა. აქ უკან თქვენ დაინახავთ ბავში, რომელიც ფეხბურთის ბურთით დგას ფოტოში, დიახ, არის ბიჭი, რომელიც ამ ადგილს ყველანაირი სახსრებით ცდილობდა, რომ ეს ადგილი დაეცვა. მე გადავალ უკვე მოსახლეობასთან, რომელიც ანუ 3 წელია გრძელდება ეს პროტესტი რა, ანუ კითხვა შეიძლება დაისვას ის, რომ რას აკეთებს ეს ადამიანი 3 წელი აქ გასართობად ხომ არ იკრიბება, რატომ არ მოხდა ამ პრობლემის ამდენი ხანი მოგვარება და რატომ არ მოხდა ამ ხალხის მოსმენა. უკვე ერთი კვირა ეს ადამიანები 24 საათის განმავლობაში არიან აქ, ცეცხლს ანთებენ. მოდი ვკითხოთ მათთვის, რას ნიშნავს ეს ბაღი და რატომ ათენებთ აღამეთ მორიგეობით, მოხალისეობით არის ათასობით ადამიანი როგორც ვიცი. დილა მშვიდობისა. მე შოღით მურაჯანი ვარ, 35 წლის ვიყავი, რომ გადმოვედით აქ საცხოვრებლად. ეხლა კიდე ჩვენი შვილების და შვილიშვილების ტერიტორია ჩვენსგან უნდა წაართვა და როგორც ხედავთ, როგორი ღობე არის. გვინდა რომ თავრობამ დაგვიბრუნოს ჩვენი ადგილი, ჩვენი პლაშატკა, სადაც ჩემი ბიჭი, როგორც ხედავთ, დაიბადა და თავის შვილებით აქ გაიზარდნენ ამ სათამაშო პლაშატკაზე. ძალიან დიდი მადლობა. იმედი მაქვს, რომ ამ ადამიანების პროტესტი, რომლებიც მართლა შეიძლება ითქვას გმირულად იცრავენ ერთ მოცუცქნულ ადგილს, რადგან მათთვის ეს ადგილი არის მნიშვნელოვანი. იმედი მაქვს, რომ მოისმენს ქალაქის მერია და მიმართავ შესაბამის ზომებს, რომ დასრულდეს მათი პროტესტი. მადლობა სალომე ამ თემის წამოწევისთვის და ჩვენ იმედს დავიტოვებთ, რომ გაითვალისწინებენ ამ ადამიანებისას. სკვერი შეიძლება დიდი არ იყოს, მაგრამ კრიტიკულად მნიშვნელოვანი იყოს ბავშვებისთვის და ადგილობრივი მოსახლეობისთვის. 12 წლიანი პაუზის შემდეგ გიორგი თარგამაძე სატელევიზიო სივრცეს დაუბრუნდა. გუშინ ფორმულაზე გიორგი თარგამაძის ფორმულა დაიწყო. გეგმები ბევრი აქვს და თავად მისგანვე გავიგოთ მათ შესახებ. გიორგი დღეს ჩვენი სტუმარია. დილა მშვიდობისა გიორგი და მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. მით უმეტეს რომ ეთერი გვიან დასრულდა. თან პირველი ეთერი იყო, ალბათ ემოციები ძალიან ბევრი ახლდა პირველ ეთერს. ბუნებრივია 12 წელი.
რაც თავადაც ახსენე, არც თუ ისიც ცოტათ რა კი ზოგიერთის მთელი ცხოვრება, თან ძალიან ბევრი რამე მოხდა ამ პერიოდში საქართველოში. ტელევიზია ძალიან შეიცვალა და ტელევიზიის გარშემო მთელი ჩვენი გარემოც. აი ხა თქვენ პირდაპირ ჩათვალს რომ ადევნებით თვალს თქვენი კორესპონდენტი იყვებოდათ ამ ისტორიას და იქ ობინადრე ქალბატონი და შემდეგ ახალგაზრდა მამაკაცი და ამბობდნენ რომ აი ჩვენ ეს მტკიცებულება გვაქვს ლაივში ეს ყველაფერი კარგად ჩანს და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა ეს ადამიანი შეიძლება საერთოდ ვერც აცნობიერებს რომ იმ მომენტში როცა ლაივზე რთავდნენ და ამას ყველაფერს ღია ეთერში უშვებდნენ მართალია სოციალური ქსელის მეშვეობით ისინი ჟურნალისტები იყვნენ. ახლა ჩემ დროს მსგავსი რამ მე გულისხმობ ჩემს იმ ცხოვრებაში არ ხდებოდა. ასე რომ ბევრი რამ შეიცვალა, მედია უფრო დემოკრატიული გახდა ამ თვალსაზრისით. უფრო მეტი შემთხვევითი ბრწყალებში ჟურნალისტი გაჩნდა, ტექნიკამ ამის საშუალება მოიტანა და შესაბამისად ამას ყველაფერს უნდა მოვერგოთ კიდეც და ჩვენ თვითონაც უნდა ვიყოთ გარკვეული ახალი ტრენდების ფუძემდებელი. აი ამ ტრენდებისგან გამომდინარე ახლა სოციალური ქსელების ეპოქაში რა გამოწვევების წინაშე დგას ტელევიზია, ანუ რა უნდა იყოს ის აუცილებელი რამ, რაც უნდა კონდეს თანამედროვე ახალ ტელევიზიას. აი გუშინ, როდესაც თქვენს და ამჯერად უკვე ჩვენს ეთერში საინფორმაციო გამოშვებაში გავიდა სიუჟეტი, რომ ჩემი პროგრამა მზადდებოდა, პირველი ვიდეო კადრი, რომელიც ჩემთან დაკავშირებით არქივიდან იქნა მოძიებული ეთერში გავიდა, ეს იყო ჯერ კიდევ 1993 წელს მაშინდელ ერთადერთ გამთბარდა შუქი სადაც იყო შენობაში, ანუ სასტუმრო მეტეხში, ეს ჯერ კიდევ ძველი შენობა მეტეხია, ძველი არა, უფრო სანამ რეინოვაცია მოხდებოდა. ჩატარებული ყოველწლიური დაჯილდოების ცერემონია სატელევიზიო დარგში საქმიანო მოღვაწე არ მიყვარს ამ შემთხვევაში სიტყვა, რომ ვინც საქმიანობდით ახალგაზრდები. და კოტე მახარაძე გადმომცემდა მე ჯილდოს. სხვა შორის კოტე მახარაძის დაბადების დღე იყო გუშინ და მე ვიტყოდი ქართულ სატელეწამყვანო ისტორიაში გამორჩეულად ნიჭიერი მაღალი პროფესიონალის, მიუხედავად იმისა, რომ ის ტელევიზიაში სპორტული კომენტატორი იყო და თავისთავად სპორტის მიმართულებით კომენტირება ურთულესი, ასე ვთქვათ, საქმიანობა არის და მართლა ძალიან მაღალ ინტელექტს მოითხოვს და დიდ ენერგიას. ბატონი კოტე თავისთავად იყო მართლაც გამორჩეულად კარგი ინტელექტუალი იმ დროის და ალბათ ყველა დროის და ქართული ჟურნალისტების და კარგი მაგალითი. შეიძლება ითქვას მან ხედავთ კადრში ზუსტად ამ კადრებს. არა, შემთხვევითი რომ მან დამილოცა გზა ამ შემთხვევაში სატელევიზიო კარიერაში. მაგრამ რატო დავიწყეთ ამაზე საუბარი? ხა, როდესაც არა მარტო ამ დროს, არამედ თუნდაც იმედის მონაკვეთს ვიხსენებ, ყველაზე დიდი განსხვავება იყო სწორედ ის, რომ მაშინ არ იყო სოციალური ქსელები. დღეს ამ თვალსაზრისით ტელევიზიაში მუშაობა თან ადვილია და თან ძალიან რთულია. რთული რატო? იმიტომ დავიწყებ, ძალიან ძლიერი ფსიქიკის ადამიანი უნდა იყოს, ტელეწამყვანი, ტელეჟურნალისტი ადამიანი, რომელიც ოლენებს აშუქებს და მზად უნდა იყოს, რომ ვიღაცას გაშუქების ეს კუთხე არ მოეწონება, მით უმეტეს თუ ისეთ გადაცემებს უძღვება, რომელსაც გარკვეული სუბიექტური პოზიციის დაფიქსირება ჭირდება. იმიტომ რომ როცა შენ გარკვეულ პოზიციას გამოხატა, უნდა იცოდე, რომ ვიღაცას ეს მოწონს, ვიღაცას არ მოწონს. ვისაც არ მოწონს, მას შეუძლია ეს უკმაყოფილება გამოხატოს პირდაპირ დაუყოვნებლივ და მე ვიტყოდი დაუნდობლად და სასტიკად. ჩვენ დროსაც კი ხდებოდა ეს, თავისთავად ცხადია ეს განწყობები მაშინაც არსებობდა, მაგრამ მაშინ ადამიანები ერთმანეთს ეტყობდნენ ამას, მაქსიმუმ ქალაქის ხაზის ტელეფონზე ვინმეს დაერეკა და უკმაყოფილება გამოეხატა, რომელიც ჩვენამდე ან მოაღწევდა, ან არა. მე მაგალითად სპეციალურად ვჭდებოდი და გადაცემების შემდეგ ინკოგნიტოდ, ისე რომ არ იცოდა მაყურებელი ისე უსმენდი, მაინტერესებდა რა განწყობები იყო. ახლა დამთავრებული არა გაქვს ტექსტიანი გამოსვლა, როდესაც როგორც დადებითი, ასევე უარყოფითი შეფასებები მომენტალურად ჩანს. და კარგი არის იმ თვალსაზრისით, რომ თუ კი ჩვენ მაშინ სოციოლოგიური კვლევების შესაძლებლობაც კი არ გქონდა და აი გუმანით შენს გარემოში ან იმ შთაბეჭდილებებით, რომელსაც შენ ეხებოდი უშუალოდ, უნდა განგესაზღვრა სწორი მიმართულებით მიდიხარ ეს აღელვებს ადამიანებს თუ სხვა საკითხია აქტუალური და ან გაარტყავდი ან არა, აი ვინც გაარტყავდა ის იყო კარგი ჟურნალისტი. დღეს ამ თვალსაზრისით ზუსტად სოციალური ქსელები გაძლევს იმის საშუალებას, რომ განწყობების პულზე ხელი გედოს და შენც პასუხობდე ამას ყველაფერს. ასე რომ როგორც ყველაფერს ახალ მოვლენას კარგიც ბევრი ახლავს და ცუდიც. თავარია ჩვენ როგორ გამოვიყენებთ. ჟურნალისტისთვის მით უმეტეს ტელეწამყვანისთვის ეს დიდი პაუზები ძალიან რთულია. მოწყდი ამ სივრცეს და სულ თითქოს ალბათ რაღაცა გეკაჩება, ხო? ეს პერიოდი იყო დრო, როცა სულ ფიქრობდი დაბრუნებაზე და რატომ ეს დრო და რატომ ფორმულა?
არც ერთი დღე არ ყოფილა, როდესაც მე ტელემედიაში დაბრუნებაზე არ მიფიქრია, მათ შორის როცა პოლიტიკაში მომიწია წასვლა. უშინაც ვთქვი და დღესაც ვიმეორებ, რომ პედაგოგიურ საქმიანობასთან ერთად არ არსებობს სხვა რომელიმე საქმიანობა, რომელიც მე ჩემს ცხოვრებაში გამიწევია, რომელსაც მართლაც დიდ შრომასთან ერთად სიამოვნებაც მოუტანია ჩემთვის. უმრავლესობა მათგანი მხოლოდ ვალდებულებებით იყო დატვირთული. თუმცა ამ შემთხვევაში მე ვერ ვიტყოდი, რომ ძალიან მოწყვეტილი ვიყავი სივრცეს, რამდენადაც ეკა თქვენ იცით, რომ მე ყოველდღიური შეხება მქონდა და მაქვს სასწავლო პროცესთან, მათ შორის ამ კურსებზე, რომელსაც ჩვენი ორგანიზაცია საქართველოს სტრატეგიული ანალიზის ცენტრი, რომელიც კვლევითი და ამავე დროს საგანმანათლებლო ორგანიზაციაა, ასევე რამდენიმე უნივერსიტეტში, უმაღლეს სასწავლებელში ვასწავლი. იქ ყოველდღიური შეხება მაქვს სტუდენტებთან, მაგისტრანტებთან, ბაკალავრებთან, მედიის წარმომადგენლებთან, მათ შორის დამწყებ ჟურნალისტებთან თუ უკვე პროფესიონალ ჟურნალისტებთან. ის რასაც მე მათ ვასწავლიდი, ძალიან ახლოს დგას იმასთან, რასაც ყოველდღიურად ჟურნალისტი უნდა აკეთებდეს, რასაც უნდა იყენებდეს კიდეც, მაგრამ ერთია სწავლება და მეორეა პრაქტიკაში ამ ყველაფრის კეთება. მაგალითად, მე 12 წელია არ დამჯდარ და სატელევიზიო სუფლიორით არ მისარგებლია, თქვენ იცით ეს რასაც ნიშნავს, ხო? ცოტა ხნის წინ გავიგე. ხო, გუში პირდაპირ მომწე ეთერ შემოსვლა. ხო, იმიტომ რომ ვაკობ ჩვენ არ გეგმავდით ასე სწრაფად ჩემს სატელევიზიო სპექტაკლს. მაგასთან დაკავშირებით მქონდა ზუსტად კითხვა, ამ მოვლენებმა ხომ არ მოახდინა პროვოცირება და დაჩქარება ამ ყველაფრის და ერთი კითხვაც, რატომ ფორმულა? პირველი ჩვენ გეგმავდით თანამშრომლობის ისეთ ფორმას, რომლის მეშვეობითაც ახალი წლის შემდეგ გამოჩნდებოდი ეკრანში. და იგულისხმება ის, რომ არსებობს სატელევიზიო სტუდია კონტექსტი, რომლის დამფუძნებელი მე და ჩემი მეგობრები ვართ, რომლებიც სატელევიზიო პროდუქციის დამზადებას იწყებს, ხო, production-ს, რასაც ვეძახდით. ანუ სატელევიზიო კონტენტის მწარმოებელი კომპანია, რომელიც სხვადასხვა ჟანრის გადაცემებს დაამზადებს. ჩვენ შემთხვევაში ეს უმეტეს შემთხვევაში იქნება საზოგადოებრივი პოლიტიკური გადაცემები. ტელეკომპანია ფორმულასთან შევთანხმდით მოლაპარაკებების შედეგად, რომ მინიმუმ 2 გადაცემას განახლებულ სეზონზე და ყველაფერი განახლების რეჟიმში აქაც თქვენ ახლა აბსოლუტურად კუსტარულ გარემოში დროებით საცდელი მაუწყებლობის პირობებში ხართ. ანუ მთლიანად ბადე ისედაც ახდება გადაცემების ინტერიერიც და ბევრი სიახლეელის მაყურებელ სამთვალსაზრისით ახალი წლის შემდეგ აპარატურაც დაემატება. ჩვენ გვეგმავთ საკვირაო ტელეჟურნალს, რომელიც იქნება საკვირაო შემაჯამებელი ამავე დროს, მაგრამ სხვადასხვა ჟანრობრივი სეგმენტისგან შემდგარი გადაცემა, რომელიც შაბათს ან კვირას საღამოს ტელეეკრანთან ყოფი ოჯახის ყველა წევრისთვის ასიამოვნებელი იქნება. მოგეხსენებათ ამ ტიპის და ჟანრის გადაცემის კეთებაში გარკვეული გამოცდილება ჩემს კარიერაში მაქვს და იქნება ასევე მეორე თოქ-შოუ ჟანრის, ანუ სასაუბრო ჟანრის, ინტერვიუ ჟანრის, უბრალოდ ჩაღრმავებული ინტერვიუ ჟანრის გადაცემა. მაგრამ ეს უნდა მოხდარიყო ახალი წლის შემდეგ. ამჯერად ის რამაც განაპირობა ყოველდღიურ პოლიტიკურ თოქ-შოუზე ჩემი დაჯდომა არასწორი სიტყვა, მაგრამ გამოჩენა როგორც ტელეწამყვანი სწორედ ბოლო პერიოდში განვითარებული მოვლენების შედეგია. რადგანაც მაინც ვემზადებოდით ამისთვის, რადგან უკვე შეთანხმება მიღწეული გვაქვს ტელეკომპანია ფორმულასთან, გადავწყვეტეთ, რომ აღარ გადაგვედო და ეს გაზრდილი მოთხოვნილება საზოგადოებისა და აუდიტორიის მხრიდან პოლიტიკური პროცესების მიმართ უკეთესად აგვეკმაყოფილებინა თქვენთან ერთად, აქ უკვე მომუშავე ჟურნალისტებთან ერთად. და რატომ ფორმულა? ამასაც ძალიან მოკლედ გეტყვით. იმიტომ რომ ამ ტელეკომპანიის პოზიციონირება სატელევიზიო მედიას სივრცეში, როგორც გაშუქების სტილით, კონცეფციით, მიწოდების მანერით, ჩემთვის ყველაზე ახლოს დგას ჩემ შეხედულებებთან და მათ შორის იმასთან, რასაც ვაკეთებდი ყოველთვის ტელეჟურნალისტიკაში. სატელევიზიო სივრცეც რო შევაფასოთ, ხო? მას შემდეგ რაც აგვისტოში მოხდა, რუსთავერთან დაკავშირებით, ამის მერე კიდევ 2 ახალი ტელევიზია გაჩნდა, რაღაც კიდე ანონსდება სხვა ტელევიზიები, ამ ხრივ რამდენად საინტერესო და რამდენად მნიშვნელოვანია იყოს ასეთი ბევრი მედია სივრცე, ვთქვათ, იმისთვის, რომ როდესაც ასე ცალსახად ხედავთ, რომ ხელისუფლებას ესეთი შეტევები აქვს მედიაზე. ეს არის ბუნებრივი და ნორმალური მოვლენა არ არის, როდესაც ხელისუფლება ახორციელებს ეწოლა და ამის შედეგად ხდება გაშლა, ასე ვთქვა და განფენა სხვადასხვა სუბიექტების, მაგრამ ზოგადად მსოფლიო ტრენდია, როდესაც მოთხოვნილება უფრო სეგმენტირებული ხდება, ანუ სხვადასხვა ინტერესების, გემოვნების და მოთხოვნილებების საზოგადოებრივ ჯგუფებზე ორიენტირებული ხდება მედია. ეს პროცესი დიდი ხანია მსოფლიოში დაწყებული, ამას ჩვენ არ უნდა შევშინდეთ. ზოგადად არის ეს ტენდენცია, რომ თუკი
განსხვავებით თუნდაც იმ პერიოდისგან, აი იმედის ან კიდევ უფრო ძველი პერიოდიდან, ეხლა მანდამაინც ჩემი ჟურნალისტური კარიერის დასაწყისთან ჩემიყვან თვალსაჩინოებთან 90-იანი წლების ბოლოს, როდესაც ტელევიზია წარმოადგენდა მონოპოლის. ეს ტელევიზია ერთ-ერთი იყო იმ პერიოდში, როცა მე ბავშვობაში ვიწყებდი, ხო? ასე თქვა ჟურნალისტურ პირველ ნაბიჯებს გავდი. მაგრამ შემდეგაც კი იმედის პერიოდში მაინც გარკვეული მონოპოლიის მატარებელი და მფლობელი იყო. ხო, ანუ შენ რასაც რა მენიუსაც თავაზობდი ტელემაყურებელს, ტელემაყურებელი ამ მენიუს მოიხმარდა. ხო, უფრო გერგებოდა აუდიტორია. დღევანდელ სიტუაციაში მაყურებელი გირგებს მთლიანად, გირგებს ტექნიკური საშუალებებითაც და გირგებს, ასე ვთქვათ, სატელევიზიო შეთავაზებების სპეციფიკითაც. ამ თვალსაზრისით კარგია, რომ თითქმის ყველა გემოვნებაზე გათვლილი სატელევიზიო სუბიექტები ჩნდებიან, ამას კი არ უნდა შეუშინდეთ, პირიქით მე მგონია, რომ კიდევ უფრო მეტად, ასე ვთქვათ, შექმნის განწყობა საზოგადოებაში, რომ მათთვის მისაღები და საინტერესო ტელევიზია არსებობს, ანუ ტელევიზიისგან დისტანცირება არ მოხდება და მთლიანად არ გადავა ინტერნეტში და კომპიუტერში. ეს კარგია ტელევიზიებისათვის, სატელევიზიო ჟურნალისტებისათვის. თუმცა ამ მხრივ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ტელევიზიამაც აუღოს ამას ალღო და მათ შორის იმ თვალსაზრისით, რომ დღეს ტელევიზია მარტო ტელევიზორში კონტენტი აღარ არის. და ყველამ ვიცით, რომ თუნდაც ის აპლიკაცია, რომელიც როგორც მე ვიცი, ჯერჯერობით ხოლმე ტელეკომპანია ფორმულაზე აქვს და მე თქვენს ტელემაყურებლებსაც მოუწოდებ, რომ აქტიურად ისარგებლონ ამით, იმიტომ რომ მე დავიწყე და ძალიან მოხერხებული არის. იყო ნებისმიერ ადგილზე შეიძლება. ეს არის პირველადი ვერსია და პირველადი ვერსია მე ვიცი, რომ ამას გადახვევა დაემატება, ბევრი კარგი რაღაც დაემატება, მოხერხებული, ანუ შენ აღარ ხარ მიდმული სტატიურად ერთ ადგილს ტელევიზორზე, რომელიც სადღაც არის დენის წყარო შეერთებული და იღებს სიგნალს, ან თუნდაც ჩართულია რომელიმე ქსელში. შენს ჯიბეში დევს ფორმულა და ნებისმიერ დროს შეგიძლია ამით ისარგებლო და თუ იდეებს კიდევ ასე თქვა განავითარებთ, შეგვიძლია ჩავთვალოთ, რომ არა მარტო ისარგებლო, არამედ შენს გახდეთ თანამონაწილე ამ ჟურნალისტური კონტენტის შექმნით. ამ თვალსაზრისით მე მგონია კარგია რაც ხდება სატელევიზიო ბაზარზე, უბრალოდ ვისურვებდი, რომ ეკონომიკაც ასევე სწრაფად გაიზარდოს, საიმისოდ რომ ამ ტელევიზიებს ეკონომიკური პლატფორმა, სარეკლამო, სასპონსორო უზრუნველყოფაც ასეთივე კარგი ჰქონდეს, რომ ერთ-ერთი აღმომუშავე ადამიანებს ნორმალური სოციალური პირობები და ანაზღაურება ჰქონდეთ და ხარისხი კიდევ უფრო მეტად გაუმჯობესდეს. ძალიან დიდი მადლობა. წარმატებებს გისურვებთ და ყოველ სახალხოს ველოდებით გიორგი თარგამაძის ფორმულას ჩვენს არხზე. მადლობა დიდი მაყურებელს, განსაკუთრებით გუშინდელი დღისთვის ვიცი, რომ ინტერესი დიდი იყო და ვესწრები, რომ ეს ინტერესი არ გავანელო. მადლობა. წარმატება ფორმულას. ჩვენ გავაგრძელებთ. დროსთან ერთად თანამედროვე მკითხველის მოთხოვნილებები იზრდება და უფრო მეტად პრეტენზიული ხდება. რა ფაქტორების გათვალისწინება უწევთ გამომცემლობებს, რომ ბაზარზე ლიდერები იყვნენ, რა პრინციპით ირჩევენ ქართველ ავტორებს თუ თარგმნიან ბესტსელერებს. დაკონოზაძე დაინტერესდა თემით ვნახოთ სიუჟეტი. იცვლება დრო და დროსთან ერთად იცვლება მკითხველის გემოვნება. თუ ჯერ კიდევ 15 წლის წინ მოდაში კლასიკოსი მწერლები იყვნენ, დღეს გაზრდილი ინფორმაციის პირობებში ადამიანებს გაცილებით მეტის წაკითხვა და ახლის გაგება სურთ. ამ მოცემულობამ გამომცემლებს საქმე გაურთულა, მაგრამ უფრო საინტერესოც გახდა. თუ ადრე გამომცემლები ცდილობდნენ წონიანი ავტორები დაებეჭდათ, დღეს რეალობა ოდნავ შეიცვალა და კლასიკასთან ერთად გამოიცემა თანამედროვე ბესტსელერები, რაც ლიტერატურული პროცესების განვითარებას უწყობს ხელს საქართველოში. ქართველი გამომცემლები იქცნენ იმ ორგანიზაციებად, იმ ადამიანებად, რომლებიც განსაზღვრავენ ამ პროცესებსაც, რა ლიტერატურა გამოდის. თამამად შემიძლია ვთქვა, რომ ქართული საგამომცემლო სფერო ჩვენს რეგიონში არის ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული და ეს საერთაშორისო ასპარეზზე ძალიან კარგად და გამოკვეთილად ჩანს. და მიუხედავად იმისა, რომ ვართ პატარა ქვეყანა, სფერო არის თავად ბაზარი არის პატარა, ძალიან აქტიურია ასე ვთქვათ, საგამომცემლო საქმიანობა, ძალიან მრავალფეროვანია, არის დიდი კონკურენცია, გამომცემლებს აქვთ ამის мотиваცია, რომ რაღაცნაირად შეეჯიბრონ კიდეც ერთმანეთს, რაც აჯანსაღებს ყოველთვის პროცესს და უფრო წარმატებულს ხდის. გაზრდილი კონკურენციის პირობებში ქართველი გამომცემლები ცდილობენ ბაზარზე თავისი ნიშა დაიკავონ. ბაკურ სულაკაურის გამომცემლობა უკვე 20 წლისაა და ამ ხნის მანძილზე ის ჩვენი ოჯახების ბიბლიოთეკისთვის შეუცვლელი ლიტერატურით გვამარაგებს. გამომცემლობას აქცენტი თავიდანვე ქართველი მწერლების ნაწარმოებებზე ჰქონდა და ერთ-ერთი პირველი, ვინც დაბეჭდა, იყო აკა მორჩილაძე, დათო ტურაშვილი და ლაშა ბუღაძე. დღეს მათ რიგებს კიდევ ბევრი თანამედროვე მწერალი შეემატა და კიდევ რამდენიმე ენაზე ითარგმნა.
მაგალითად, დათო ტურაშვილის რომანი, ბესტსელერი რომანი ჯინსების თაობა 17 ენაზეა უკვე თარგმნილი. ასევე თარგმნილია და გამოიცემა სხვადასხვა ქვეყნებში აკა მორჩილაძის, დათო ტურაშვილის, ანა კორზაიას ამანდაშვილის, ზაზა ბურჭულაძის და სხვათა რომანები, რაც ძალიან გვახარებს და ვფიქრობ, რომ ეს არის ჩვენი ერთ-ერთი მთავარი მიღწევა, ის რომ არა მარტო ქართველ მკითხველებს წარუდგინოთ თანამედროვე ქართული პროზა, არამედ საზღვრებს გარეთაც გავიტანოთ ქართული ლიტერატურა და ქართული კულტურა. დიოგენეს დიდი ხანია იცნობენ როგორც ხარისხიანი ლიტერატურის გამომცემელ ორგანიზაციას. ის ერთ-ერთია იმ გამომცემლობათაგან, რომელიც მკითხველს პირველი სთავაზობს ბესტსელერების საუკეთესო თარგმანებს. არ ჩამორჩება დროს და თანამედროვე მკითხველის გემოვნებას სუსტად ერგება. მკითხველი უფრო თანამედროვე გახდა იმ თვალსაზრისით, რომ განსხვავებით 90-იანი წლებისგან, როცა ჩვენ ვიწყებდით, ახლა რასაკვირველია კომუნიკაცია, კავშირი გარესამყაროსთან ბევრად ინტენსიურია, ყოველდღიურია, ყოველწამიერია შეიძლება ითქვას და ბუნებრივია, რომ ინფორმაცია ახალი წიგნების შესახებ ძალიან სწრაფად ვრცელდება. გარდა ამისა არის კიდევ ერთი რამ, რაც ხელშემწყობ გარემოებად შეიძლება ჩაითვალოს, ეს გახლავთ ფილმები. როგორც წესი, ძალიან ბევრი ფილმი, ახალი ფილმი ჩნდება ახალ ლიტერატურაზე დაყრდნობით და სერიალები აგრეთვე, რომელიც ასევე ძალიან პოპულარულია სერიალის სახითაც და წიგნის სახითაც. პალიტრაელი 10 წელზე მეტია ბაზარზეა. გამომცემლობა მკითხველს ჟანრობრივად მრავალფეროვან ლიტერატურას, საკითხავის უდიდეს პალიტრას თავაზობს. კლასიკურ ლიტერატურასთან ერთად აქტიურად გამოცემს თანამედროვე უცხოური პროზის თარგმანებსა და საბავშვო ლიტერატურას. ჩვენ ვსწავლობთ რასაკვირველია ტენდენციებს მკითხველების მხრიდან, ჩვენი ქართველი მკითხველის მხრიდან, ვსწავლობთ იმ შემოთავაზებებს, რომლებიც მოდის საერთაშორისო ლიტერატურული წრეებიდან, ვსწავლობთ იმ შედეგებს, რომლებითაც მთავრდება ძალიან პოპულარული და ავტორიტეტული საერთაშორისო ლიტერატურული კონკურსები. მეორე მხრივ რასაკვირველია ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს შენ გამომცემლობა, როგორ მიხვები, როგორ არ ჩამორჩები იმ ტენდენციებს და სიახლეებს, რომლებიც გამოდის ლიტერატურულ ავანსცენაზე, შეიძლება ითქვას. გამომცემლობა ინტელექტი აქტიურად ეწევა ქართული ლიტერატურის პოპულარიზაციას, გამოცემს დამწყებ ახალგაზრდა ავტორებს თანამედროვე კლასიკოს მწერლებთან ერთად. დიდი კონკურენციის პირობებში გამომცემელი ცდილობს მკითხველს ინდივიდუალური პროექტებით შესთავაზოს, გაუადვილოს მას სასურველი ლიტერატურის შერჩევა. ამ კუთხით ინტელექტს რამდენიმე საავტორო სერია აქვს, ნობელის პრემიის ლაურეატები, ჩანაწერები, თანსაკითხავი, აკრძალული წიგნების თარო და კიდევ ბევრი. თვითონ ეს ჟანრი, ჩანაწერების ჟანრი, მარგინალური ჟანრი იყო, ანუ პირველხარისხოვან ლიტერატურულ ჟანრად არ ითვლებოდა და როდესაც ამა თუ იმ მწერლის ჩანაწერებს გამოსცემდნენ ხოლმე, ამ მწერლის გარდაცვალების შემდეგ გამოიცემოდა უმეტესად და მისი შემოქმედებითი მემკვიდრეობის, ტომეულების ბოლო ტომში ხდებოდა. ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ პირიქით ეს ჩანაწერები დაგვეწინაურებენია, იმიტომ რომ ჩანაწერები და უბის წიგნაკები იმდენ საიდუმლოს ინახავენ და იმდენად მნიშვნელოვანია და საინტერესოა მწერალი იმ ჩანაწერებში, რომ შეიძლება მის პოეტურ ან პროზაულ ნაწარმოებსაც კი აღემატებოდეს. ქართული საგამომცემლო სფერო დუხს, თითქმის ყოველთვე ახალი წიგნი გამოიცემა, ითარგმნება უცხოური ნაწარმოებები. ეს დამატებითი სტიმულია მწერლებისთვის, რომ მეტი საინტერესო ნაწარმოებები შექმნან და ისედაც მდიდარი ქართული ლიტერატურა კიდევ უფრო საინტერესო გახდეს. და გავაგრძელოთ გიორგი ცხადაძესთან ერთად შეგახსენებთ, რომ ის დილიდან რუსთაველის გამზირზეა, ვინ იქნება მისი სტუმარი ამ ჩართვაში, ერთად გავიგოთ და რა სიტუაცია ამ დროს პარლამენტის შენობის მიმდებარედ. გიორგი, დილა მშვიდობისა კიდევ ერთხელ. დიახ, ეკა მოგესალმებით, ვაკო, მივესალმებით ჩვენს მაყურებელს, ვინც ახლა შემოგვიერთდა. ჩვენ მყოფებით ჩიტაძეზე, ამოვინაცვლეთ პარლამენტის მარჯვენა შესასვლელთან, სადაც გაერთიანებულ ოპოზიციას სხვადასხვა პარტიას, ესე იგი აქ იმყოფებიან უკანა შესასვლელზე იმყოფება ნაციონალური მოძრაობა, მარცხენა შესასვლელში იმყოფებიან გირჩის, ხოლო აქ არიან ოპოზიციის სხვადასხვა წევრები წარმოდგენილები. ნახოთ რა სიტუაცია და რა ვითარება არის. აქ ქალბატონი თამარ ჩერგოლიაშვილი ვხედავთ პირდაპირ ეთერში. გამარჯობა ქალბატონო თამარ, დილა მშვიდობისა. ესე იგი პოლიტიკურად გუშინ ძალიან რთული დღე იყო და საერთოდ ზოგადად ისკვია
კვირა. როგორ შევაფასებთ მოვლენებს და რას უნდა ველოდოთ ხელისუფლების მხრიდან? მარტივად შევაფასებ მოვლენას, ქვეყანას აკონტროლებს, მე არ ვიტყოდი რომ მართავს, იმიტომ რომ არ მართავს ამ ქვეყანას, უპირო, უსინდისო, უტვინო, უღირსი და რა ვიცი, ანუ ეგეთი ადამიანი, რომელმაც არც საკუთარი სიტყვის ფასი არ იცის და საერთოდ ვინმემ როგორ უნდა სცეს პატივი, ხო? ეხლა რაც გააკეთა, ამით ხო ყველა ზღვარს გადავიდა, ერთი ეხლა ურეკელებს რომ რაღაც სოლარიუმებს პირდება, ან რაღაც გადასახადების განახევრებაზე ლაპარაკობს ხელისუფლებაში მოსვლამდე, მაგრამ მეორეა, როდესაც ფასის გადახდა უწევს კონკრეტული შეცდომის გამო, უამრავი ადამიანი დგას ქუჩაში, ათობით ათასი ადამიანი დგას ქუჩაში და მათ პირდება. და არა მხოლოდ მათ დაპირდა ამას, რასაც დაპირდა, ხო, პროპორციულ არჩევნებს, დაპირდა მთელ დასავლეთს. და დღეს ქართული ხალხით ფართო საზოგადოება აიღეთ მაგალითად NDI-ის კვლევა, ხო, ივლისის კვლევა და ნახავთ იქ, რომ მოსახლეობის 70% არის ინფორმირებული ამ მის შესახებ, ამ ცვლილების, ამ შეთავაზებული ცვლილების შესახებ და აქედან 85% ემხრობა. უზარმაზარი მხარდაჭერა. და ზუსტად გუშინ ძალიან მკაცრი განცხადება გამოქვეყნდა ევროკავშირის და ამერიკის შეერთებული შტატების. ძალიან იშვიათად რომ ესეთი მკაცრი განცხადება იყოს ხოლმე ჩვენი მეგობარი ქვეყნებიდან და იქ ზუსტად აი ამაზეა ხაზი გასმული. პირველი რომ თვითონ როგორი იმედგაცრუებულები არიან, იმიტომ რომ მთელი ამ ხნის განმავლობაში თავი აქებინა ამ ხალხს. ანუ აი ჩვეულებრივად ამერიკელებს, ევროპელებს, ევროკავშირის წარმომადგენლებს აღმოსავლეთში აქებინა თავი რომ აი სისტემა შეცვალა და ის მზადარიო სისტემა შეცვალა. პრეზიდენტი გაეროში სიტყვით გამოვიდა და იქ თქვა და ესეთი უთავმოყარეოა, რომ შეუძლია რომ აი თავისი ნათქვამი სიტყვა არაფრად არ ჩააგდოს და ესეთი რაღაც გააკეთოს და შეაფურთხოს მთელ საზოგადოებას და ქვეყნის ყველა მეგობარს საერთოდ და ესე არ ჩაივლის, სულელი აქ არავინ არ არის. ივანიშვილს დაუჯდება ძალიან ძვირი ფასი. იქიდან გამომდინარე, შეიძლება იმითი მოვიდა რომ გამოუცდელი და გაუნათლებელია და ვერ ხვდება რა ჩაიდინა საერთოდ. როგორც წესი, მან ხო რესურსი აღარ დატოვა. მაგან გააკეთა ჩვენ ხო ანუ არ ვიცი მე ჩემი გამოსვლა ანუ რაღაც თქო საუბარი ვისაც მოусმენია, მე ერთ-ერთი ვიყავი, რომელიც რადიკალურ სცენარს არ ვემხრობოდი. მე ვთვლი რომ ამ ქვეყანაში ხელისუფლება უნდა იცვლებოდეს არჩევნებით, არ არის საჭირო აი ესეთი მეთოდები არ უნდა გჭირდებოდეს, ზოგადად ესე მიმაჩნია და ესე მერჩია სიარული. მაგრამ დღეს მან ის გააკეთა რომ არაადეკვატური ხარ რადიკალური სცენარის გარდა კიდე რამე სხვა გზაზე თუ მიდიხარ. იმიტომ რომ სხვა რესურსი მან არ დატოვა. ეხა იძახიან დიალოგი და საუბარი, რაზე უნდა ვესაუბროთ? მაგის სიტყვას რა ფასი აქვს საერთოდ? ანუ ეგეთი უთავმოყარეო კაცის მნახველი არა ვარ, ანუ საკუთარ თავს არ სცემს პატივს და სხვამ როგორ უნდა სცეს პატივი. სიტყვა აქტივს ნათქვამი და ეს ცირკი მოაწყო და არაფერს არ ნიშნავს. ქალბატონო თამარ, გუშინ აქციაზე ხედავდით, რომ ძალიან ბევრი ადამიანი იყო მოსული, იყვნენ ახალგაზრდები, სხვადასხვა ასაკის წარმომადგენლები, ქალები, ახალგაზრდები. იცით რომ რა მაინტერესებს? როიტერის ინფორმაციით დაახლოებით 20,000-მდე ადამიანი იყო რუსთაველის გამზირზე, თუმცა ჩვენი საპატრულოს ხელმძღვანელების განცხადებით 5,500 იყო ციფრი დასახელებული. ხუმრობას გამოვიყენებ, შემშურდა რომ მან თქვა და მე არა ეთყობა იგივე ადამიანი თulis აქაც ხალხს, ვინც ჩვენ დროს ითვლიდაო და მართლა ესე არის, როცა ესე დათვლას იწყებს ხელისუფლება, ვინც იქით მხარეს ნამყოფები ვართ. ძალიან კარგად ხედავთ რა მდგომარეობაში და ეს რომ გამოაგდებენ იმ საწოდავს და რაღაც არითმეტიკით ავარჯიშებენ, ხო? ეგ იმას ნიშნავს, რომ ძალიან დამრთხალები არიან. აი ამას ნიშნავს. გუშინდელი ევროკავშირის და ამერიკის შეერთებული შტატების განცხადებაც ამას ნიშნავდა და ჯერ კიდევ სად არის საერთოდ აქ რას ქვია შენ სიტყვას იძახი. ძალიან დიდი მადლობა ქალბატონო თამარ. ესე იგი ასეთი სიტუაცია არის რუსთაველის მიმდებარე ტერიტორიაზე. ჩვენ განვაგრძობთ ჩვენ შემდეგ ჩართვაში ისევ გადავინაცვლებთ სხვა ფლაგელზე, სადაც გადაკეტილი არის პარლამენტში შესასვლელები 12 საათზე შეგახსენებთ, უნდა გაიმართოს ბიუჯეტის განხილვა, ასე რომ დაველოდოთ მოვლენების განვითარებას. მადლობა გიორგი, ჩვენ მომდევნო საათში დაგიბრუნდებით. დილა ფორმულაზე დაბრუნდა მთავარი თემით. რა სცენარისკენ მიყავს ქვეყანა ბიზინა ივანიშვილს და უნდა ველოდოთ თუ არა ვადამდელ საპარლამენტო არჩევნებს. ივანიშვილმა მმართველმა გუნდმა დაპირება არ შეასრულა და პარლამენტში პროპორციული საარჩევნო სისტემის კანონპროექტი ჩააგდო. აჯანყებული მაჟორიტარები თუ კარგად დაგეგმილი სცენარი, სადაც ყველას თავისი როლი აქვს. რუსთაველის გამზირზე უკვე მეხუთე დღეა აქცია 24 საათიან რეჟიმში გრძელდება. მიმდინარე მოვლენების შეჯამებას შევეცდებით ჟურნალისტთან შატო ყუშთან ერთად. დილამშვიდობისა და მადლობა რომ ხართ ჩვენი სტუმარი. დილამშვიდობისა. პიკეტირებულია პარლამენტის შენობა, 12 საათზე ჩანიშნული არის ბიუჯეტის თემა, ხო და რა როგორ ელოდებით თქვენ რა მოხდება? უზნელ წარსადგენია ხო დღეს ბიუჯეტის თემა განხილოს პარლამენტმა იმ ვითარებაში, როგორც არის პარლამენტის წინ.
ვითარება ძალიან რთულია, დაზაბულობა იზრდება და მე ვფიქრობ, რომ კიდევ უფრო მეტად გაიზრდება თუ კომპრომისს არ მიაღწია ხელისუფლებამ პირველ რიგში ოპოზიციასთან, საზოგადოებასთან, ახლა მათი ასეთი დამოკიდებულება, რომ თვითონ არაფერი არ მოხდა და ჩვეულებრივად გრძელდება ცხოვრება. თუმცა ჯერ არის ასეთი დამოკიდებულება. რა სცენარი შეიძლება კონდეს ბიძინა ივანიშვილს? ნუ იცით რა არის, ახლა ის გველაპარაკება იმ პოზიციით, რომ მის ხელშია ძალა და ამიტომ არ აინტერესებს არაფერი, აინტერესებს მისი დღის წესრიგი და არ აინტერესებს დანარჩენი საქართველოს დღის წესრიგი. ნუ ეს არის ბიძინა ივანიშვილის პოზიცია დღეს, თუმცა მე ვფიქრობ, რომ ეს არაფერს მოიტანს, იმიტომ რომ არსებობს ერთი ადამიანი და არსებობს კიდევ ბევრი მილიონი, ხო? ამის გარდა ბევრი ქვეყანა კიდე, ხო? განცხადებას თუ შევხედოთ, მაგალითად ევროკავშირის და ამერიკის შეერთებული შტატების საკმაოდ ნათლად და გასაგებად გვეუბნებიან ისინი რაღაცებს. ეხლა ამიცი, ხო, მარტო ერთი ადამიანი ხო არ არის სამყარო, ხო? ამიტომ მას უნდა თუ არ უნდა მოუწევს ანგარიშის გაწევა და რაღაც გონერული მოქმედებების განხორციელება. ბატონო, გუშინდელი ხო ერთ დავსვამდი, გუშინდელი საპატრულო პოლიციის უფროსის განცხადება, ხო, რომ 5500 ადამიანი იყო თითქოს აქციაზე. ეს რა მინიშნებებს შეიძლება რას უსვამს ხაზს? მაშინ, როდესაც პრინციპში უცხოური გამოცემები 20000 ცდებიან, ხო, ადამიანების და. ეს ნიშნავს იმას, რომ ძალიან არასერიოზულად უყურებენ ვითარებას, მეც ამას ანიშნავს და საერთოდ არ ეხება პოლიციას დათვალოს რამდენი თავი იყო, ეხლა ეგ არ არის პოლიციის უფროს საქმე. პოლიციის უფროსმა მიმართა საზოგადოებას და მაყურებელს, ასე ვთქვათ, მოქალაქეს, რომ აი რაღაც 5000 კაცია მხოლოდ და ნუ გეშინიათ 5000 ჩვენ ვერ მოვერა, იმიტომ ჩვენ ავტომატებით და ჯოხებით და ასე შემდეგ უფრო მეტნი ვარ და რაღაც ეს როგორ გითხრათ, იცით ეს ბავშვური პოზიცია, იმიტომ რომ სერიოზულია ხალხი ესე არ იქცევა და ნუ საერთოდ ის რაც გააკეთეს, ისიც იმ რიგშია, რომ ისიც არასერიოზული ნაბიჯი იყო, იმიტომ რომ ძალიან მარტივია დათვალო რა შეიძლება მოხდეს. ეხლა თუ გონია, რომ ნახევარ საქართველოს გამოვა ქუჩაში არაუშავს, პარტიებს დაიჭერს არაუშავს, პიკეტირება მოხდება არაუშავს და მთავარია, რომ 12 საათზე ბიუჯეტი განიხილოს, მთავარი ეს არის, ეხლა არ არის ეს, ხო? ამიტომ, რა ვიცი, ეხლა თავს მოიგდებენ უხერხულ სიტუაციაში, ისედაც ძალიან უხერხულ სიტუაციაში არიან. მე არ ვიცი ხა როგორ ფიქრობენ, ნუ ეს მეტყველებს და ძალიან დაბალ პოლიტიკურ კულტურაზე კიდე იმათი, ვინც ასეთ რაღაც არასერიოზულ ნაბიჯებს გავს. ხა სკამზე მიკერებული არავინ არის, ხო? და ამ ფორმით მით უმეტეს ვერ მიეკერებიან და რაღაც ნაბიჯები უნდა გადადგან. როგორ ფიქრობთ, ჩვენ მოვისმინეთ ასეთ შეფასება, რომ აქციის მონაწილეები მთელი ეს გაერთიანება ოპოზიციური სპექტრი. ეს ადამიანები არიან რეაქტიულები კონკრეტულ ქმედებებზე და არ არიან პროაქტიულები, ანუ რაღაცნაირად ჯერ დღის წესრიგი აქვს ბიძინა ივანიშვილს და მართულ გუნდს, ის რაღაც კონკრეტულ ქმედებას ჩადის და ამის საპასუხოდ რეაგირებს შემდეგ პროტესტიც და ოპოზიციას. თქვენ როგორ შეაფასებთ ამას? ის რა, ნუ პროაქტიული რაში უნდა ყოფილიყო დანარჩენი საქართველო, ახლა ის რაც გააკეთა ეს მანამდე დაპირდნენ და მთელი მსოფლიო მოატყუეს, ახლა ამის ვარაუდი არ არის ადვილი. ახლა შეიძლება ყველაფერი ვარაუდო, ხო, მაგრამ ასეთი არაგონირული ნაბიჯის გადადგმა ძნელად დასაჯერებელი, ხა წინსწრებით ხო არ მიხვიდოდი იქ, არა პარლამენტის წინ და დაიწყებდი არქნა, ეხლა ეგეთი რამე არ გააკეთო, ხა ამას ნამდვილად ვერ იზამე, ხო. მე ვფიქრობ, რომ ოპოზიცია ძალიან საინტერესოდ მოქმედებს მათ შეთავაზეს, სხვა შორის კომპრომისული ვერსიის გერმანული მოდელი. ძალიან საინტერესო მოდელია ხა ეს შეთავაზეს მათ 2016 წელს მე მახსოვს ბატონ ვახტანგ ხმალაძეს ეს კომიტეტის თავმჯდომარე მან დაწერა ეს კანონპროექტის შეთავაზა პარლამენტს, იქიდან ეს გადმოაგდეს, ვითომ ახლა ბევრი აქვს ეგეთ საინტერესო იდეები, როგორც ხდება ხოლმე ჩვენთან სამწუხაროდ
და ნუ ეხლა დაუბრუნდნენ ამ მოდელს, ეს არ ეწინააღმდეგება კონსტიტუციას არანაირად და ერთი არგუმენტი მაინც მოიყვანონ, რომ აუ ეს კონსტიტუციას ეწინააღმდეგება, რატო ეწინააღმდეგება გვითხრან. ხა ვინც ოდნავ მაინც ერკვევა კონსტიტუციებში, ის ძალიან კარგად ხვდება, რომ ეს არის არასერიოზული დამოკიდებულება. ისინი თავაზობენ კონკრეტულ ნაბიჯს, ისეც რომელიც სახეს შეუნარჩუნებს მათ შორის უმრავლესობას. ხა მე რომ მკითხო მაინდამაინც ამაზე შეიძლება არც იზრუნო იმის შემდეგ რაც გააკეთეს. ხლა მათი სახის შენარჩუნება კიდე ოპოზიციის საქმე არ უნდა იყოს, თუმცა ეს ნაბიჯი აქეთკენ მიდის. ეხლა რა იყო ის ნაბიჯი, ორი სიტყვით შევაფასო, ეს არის ნაბიჯი, რომ იცი არ მეინტერესებს არავინ, რაც არ უნდა შემითანხმო, ეს რა თქოს ამით, ხო, რაც არ უნდა შემითანხმო, მე ამას დაგირღვევ, თუ მე არ მაწყობს, სიტყვას ფასი არა აქვს, საერთაშორისო ტრიბუნაზე, არც ნიუ-იორკში, არც ბრიუსელში, არც ბერლინში, სადაც არ უნდა ვთქვა, ვისაც არ უნდა ვთქვა, რა მნიშვნელობა აქვს, მე ეს დავარღვევ, ეხლა ასეთ სიტუაციაში კიდე კარგად იქცევა ხო ეს საზოგადოება და ეხლა აღშფოთებულები არიან რომ იქ რაღაც პიკეტირება ხდება პარლამენტის ხო რა თქმა უნდა არც მე არ მომწონს ვის შეიძლება ხა მოწონდეს და ვის აქვს ეხლა ამი ბედნიერი როგორ შეიძლება ხა იყო რომ ეჯაჯგურები პოლიციას რაღაცა ქვიშა მიგაქვს ეხლა დოხებს გირტყამებს ათევი იქნები ცეცხლი გაქვს დართებული იმის მაგერად ხა რაღაც ნორმალური სიტუაციაში იყო ხა ასეთი ხა არანორმალური ვის უნდა ახლა ეს ხო მაგრამ აიძულებ ხო ამ ადამიანებს და ხა ლოგიკა მარტივია რომ ეშინია დააკარგოს უმრავლესობა თავის ძროზე დაპირდა ახლა ასე ვთქვათ მოატყუა და გადაითვალეს ხმები ვთქვათ თუ თავიდანვე შეიძლება ეს რაღაცა სცენარი ყოფილიყო რაღაცა იცით ან წინასწარ იცოდა რომ მოატყუებდა ბოლოში ან თავიდან შეეშინდა იფიქრა რომ ახლა ხალხი ქუჩაშია და გადმოყარა ბარტყები მე რომ დაწყნარ და დაავიწყდეს ცოტა ხნის წინ რომ შეეშინდა ეხლა უკან წაიღოს ყველაფერი ეხლა გამოვარდა ხალხი ქუჩაში ეხლა კიდე შეეშინდება და მე ამ შიშით უკვე რაზიზამს ხო შეეშინდება აი რომდენდე იქნება დამკვირვებლის თუ აი რა პროცესია ახლა აკვირდება სადამდევა მდგომარეობა სიტუაციაში ახლა არ ვიცი ახლა ნორმალური მდგომარეობაში ხარ ხო და ნუ ცხადია როცა იცი რომ ხა თუ თავს იტყუებ და 5000-ია და არაფერია ეგრე არ არის ხო ჯერ ესეთი აგერ არის განცხადებები ყველა გეუბნება რომ ჩვენ მივესალმეთ იმ ნაბიჯს იმიტომ რომ ვიფიქრეთ რომ კარგია შეთანხმდით კომპრომისია და გადადგმული იყო წინ ნაბიჯი დემოკრატიისგან ეხლა რასაკეთებთ გეუბნება მთელი მსოფლიო ეხლა როცა ასე გაფასებენ რომ შენ სიტყვას არ ღვევ ფასი არ აქვს შენ სიტყვებს უკან იხევ დემოკრატიიდან გაზომონ ეხლა ძალიან მაინტერესო ხა შეიძლება იქ 2 მილიონი ადამიანი არ მევიდა მაგრამ ეხლა პოტენციალი რომ ძალიან დიდია დესტრუქციისთვის ბრძოლა რომ კიდე გახურდება ხო უნდა დაინახო და არ უნდა შეგეშინდეს აბა ისი უნდა შეგეშინდეს საკუთარი ხალხი რომ ზურგს შეგაქცევს ამაზე მეტად რისი უნდა შეგეშინდეს და მთელი მსოფლიო რო გეუბნება რომ არ წვენია ამაზე მეტი რისი უნდა შეგეშინდეს ნახონ როგორი არის პუბლიკაციები რას წერენ ეხლა აბა არ ვიცი ხა შიში ხა მართლა ეს ხო არ არის რომ რაღაც არაფერს არ მეშინია და მე ვარ რაღაც ტრანსში სადაც გასული ვარ სხვაგან სადაც ასტრალში ხა ეს ხო არა პოლიტიკოსი ხარ ხო აბა რისი უნდა შეგეშინდეს ხო და რა ვიცი მე ვფიქრობ რომ საკმაოდ სერიოზული სიტუაციაში არიან ეხლა მათ უნდა იფიქრონ ბევრ რამეზე რა როგორ გადაარჩინოს სიტუაცია როგორ მოატრიალონ ეს გეიმი რომელიც ხა იჩეხება და თვითონ მარტო კი არ იჩეხებენ ჩვენს გვაქვს მოსატრიალებლად ეს ერთადერთი კომპრომისია გზა და დიალოგია გზა რა ხა იცით რა არის შეიძლება იყო ძალიან რადიკალური და არიქა და ხა მე პირადად ვთვლი რომ ნებისმიერ ვითარებაში უნდა მოილაპარაკო რა და ხა მოილაპარაკო ხო რაზე უნდა მოილაპარაკო ამას აქვს მნიშვნელობა ხო რა და რასაც თავაზობენ ან უნდა იყოს პროპორციული არჩევნები ან თუ არ უნდათ ეს პროპორციული არჩევნები მე მაგალითად მინდა პროპორციული არჩევნები და ეს ეხლა კი არ გამიშდა ესაზე კომისიაში რო ხარ რო იძახიან მეცინება ხო ვიცით რა აი ჩვენი ინიციატივა იქ რო ვიჯექით იმ საკონსტიტუციო კომისიაში რა ვიცი რამის თავპირისპირება ქონა მე წინააღმდეგ მივეცი რამდენი ჯერ ვილაპარაკეთ მარტო ტელევიზიაში იმ ხალხმა რომელიც არ ვეთანხმებოდით რომ 25 წელს უნდა გადაიტანათ ვამბობდით რომ თუ კარგია ეხლა გავაკეთოთ
ეხლა თვითონ გააფუჭეს, მერე გმირულად დაძლიეს ეს, ეხლა ისე გმირულად გააფუჭეს და ეხლა კიდევ ამადლიან, რომ თურმე მათი ინიციატივაა, ეხლა ნუ ცოტა არასერიოზული ამბავია, ხო? არ მიდიან ამაზე. კი ბატონო, დატოვონ ეს შერეული სისტემა, ოღონდაც ისე რომ არ იყოს ერთპარტიული მართლობა, ისევ და არ კონდეთ მათ ცდუნება ძლიერი, რომ ყველაფერი აკონტროლონ, იმიტომ რომ ესეთნაირად რომ მოიგონ, აი თეორიულად რომ დაუშვათ და ჩატარდა არჩევნები ამ სისტემით და მოიგო ისევ ერთმა პარტიამ. ეს ხო ნიშნავს, რომ აფეთქდება სიტუაცია. ერთი წელი იქ რაღაცა პროცესი იქნება, ჯერ რა პროცესი იქნება, მე არ ვიცი, იმიტომ რომ არ დათანხმდება ბოიკოტზეა საუბარი. ეხლა წარმოიდგინეთ რა, ერთმა პარტიამ რომ მიიღოს არჩევნებში მონაწილეობა. მოკლედ არანაირი რა პარტიაც არ უნდა იყოს, მე ვახსენებ საკონსტიტუციო უმრავლესობის წყევლა ესე და არ თქვა. ეს რომ ყველა მთავრობა ესე. ეგ არის ნამდვილად წყევლა. ახლა ავტოკრატიულობა და რაღაც ეგეთი სტილის მართლობა უნდა მე დავასრულოთ, იმიტომ რომ ამან კი არის რაღაც დონეზე ეფექტური, მაგრამ ეს ეფექტურობა საბოლოო ჯამში თავდება კრახით. დავინახეთ ეს და სადღაც ხო უნდა ვისწავლოთ პარტიებმა ერთმანეთთან ურთიერთობა. ხო არ უნდა იყოს მუდმივად ესე რომ შენ ხარ დემონი, მე ვარ ანგელოზი, მე პირიქით არის ეს არის დემონი, ის არის ანგელოზი და 30 წელი თამაშობ თავს სულელურ თამაშს. და უნდა დასრულდეს, ეს არის ის მოდელი გერმანული, იმიტომ იქ უმრავლესობა ვერ გაქვს ერთ პარტიას, გინდა არ გინდა კოალიცია უნდა შექმნა და ეხლა რატომ არ შეიძლება პარტიები ეს რაღაც საბრძოლო მოქმედებებში გლადიატორები ხო არ არიან, პარტიებმა უნდა ითანამშრომლონ ერთმანეთთან. ხანდახან შეიძლება ზუსტად ყველაფერში არ ეთანხმებიან, მაგრამ ეს ტემპერატურა დაიწიოს და გადავიდეთ ნორმალურ პოლიტიკურ ცხოვრებაზე და ეხლა რას გვეუბნებიან, არ გვინდა ნორმალური პოლიტიკური ცხოვრება. მე უნდა ვიყო ყველაფერი, მე უნდა ფლობდეთ და დანარჩენს თავში უნდა უთხრა აგური. ეხლა ეგრე როდესაც უნდა ვიცხოვროთ, ხო? თქვენ თქვით, რომ კომპრომისები არის გამოსავალი და ჩვენ შეიძლება ამ ვითარებაშიც გამოსავალი ვიპოვოთ, მაგრამ რა ფასი აქვს ახლა ამ დანაპირებს? ერთხელ უკვე მოვისმინეთ, ორჯერ მოვისმინეთ. ამიტომ არის აბსოლუტურად კეთილი. როგორ უნდა დავწმუნდეთ იმაში, რომ რაღაცას რასაც დავკვირდება ახლა მართველი გუნდი, ამბიცინა ივანიშვილი, ეს შესრულდება. ძნელია. იმიტომ რომ როცა სადღაც გარეთაც იტყვი და მე ამას გატეხავ, ძნელია. ამიტომ ნუ ახლა რაღაცა უნდა ძალიან მოინდომონ, რომ დაარწმუნონ საზოგადოებაც და აქაც და გარეთაც, რომც ეხლა თქვას, რომ ამას გააკეთებს. ეხლა როგორ დაარწმუნებს ეს უკვე ახლა მე მარცხმაჩეველი ვარ და არც მინისტრი ვარ და არც დეპუტატი უმრავლესობიდან. ეგ თვითონ უნდა მოიფიქრო, როგორ დაარწმუნონ და უნდა დაგვაჯერონ, რომ და კანონი რომც მიიღონ, მე კიდე უნდა ვითხილავთ და ხიზლად ვიყოთ, რომ უცბად არ შევარდნენ ღამე 20 ხო ვიცით ხოლმე რაღაცა და 20 საათზე არ გააუქმონ ის კანონი. ეხლა აი ესეთ სასაცილო სიტუაციაში ვართ. ნუ ეს ეხლა ნახევრად ხუმრობით, მაგრამ სერიოზულად რო ვისაუბროთ, არ ვიცი ეხლა ეს პროცესი ალბათ თუ დარჩათ რესურსი და ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ უნდა გქონდეთ რაღაც რესურსი, ან გამონახონ ეს რესურსი, რომ მოაბრუნონ, თორე ეს ესკალაცია არავის არ აწყობს. იმიტომ რომ ეს ესკალაცია ესე მარტივად არ დასრულდება რა. ხო, ეს ადამდე შეიძლება მივიდეს პროცესები, გადავარდება და იქნება ძალიან რთული პროცესები, ძალიან მტკივნეული და დავზიანდება მთელი ქვეყანა. ამიტომ არის მოლაპარაკება აუცილებელი და ამ მოლაპარაკების იმაში ფორმატებში ალბათ უნდა იყოს ძლიერად წარმოდგენილი როგორც პარტიები, ასევე საერთაშორისო საზოგადოება, სამოქალაქო საზოგადოება და რაღაცა ისე უნდა გააკეთდეს ეს ყველაფერი ეხა თეორიულად, რომ გარანტიები არსებობდეს, რომ კიდე არ გატეხავენ სიტყვას, რა წინააღმდეგ შემთხვევაში ამ ოჯადოურ წრეზე ვიტრიალებთ მოვთავაზოთ. დიდი მადლობა. მადლობა რომ პროგრამა დღეს გისურვებთ თქვენს და რა თქმა უნდა ჩვენს მაყურებელსაც. ცოტა ისტორიას გადავავლოთ. თვალი საზოგადოებამ პირველი პროტესტი აქციის სახით რომში ძველი წელთაღრიცხვით 494 წელს დააფიქსირა. მუშათა კლასი შრომითი უფლებების დაცვას ითხოვდა. პროტესტის ეს ფორმა აქტუალურობას არ კარგავს მრავალი საუკუნის მანძილზე. მსოფლიოს მასშტაბით ყველაზე მრავალრიცხოვანი გამოსვლების ისტორიები ანი მარღანიამ მოიწია და ერთად ნახოთ ეს სიუჟეტი.
დონალდ ტრამპის ინაუგურაციის პარალელურად ამერიკის შეერთებული შტატების უმსხვილესი ქალაქების ქუჩები საპროტესტო აქციებმა მოიცვა. აქციის ძირითად თემად პრეზიდენტის ქცევა და ქალების მიმართ მისი შეურაცხმყოფელი განცხადებები იქცა. პლაკატების უმრავლესობა ტრამპის მიერ ჰილარი კლინტონის მიმართ ნათქვამ ფრაზას „საძაგელი ქალი“ და ამერიკის პრეზიდენტის სხვა დისკრიმინაციულ გამონათქვამებს ეძღვნებოდა. ვაშინგტონის გარდა აქციები მთელი მსოფლიოს მასშტაბით 600-ზე მეტ ქალაქში ჩატარდა. ქალების მსვლელობა ყველა დროის ერთ-ერთ ყველაზე მასშტაბურ საპროტესტო აქციად შეფასდა და მის სიმბოლოდ ნაკსოვი ვარდისფერი ქუდები იქცა. საფრანგეთის დედაქალაქი იყო მასშტაბური აქციის ადგილი 2015 წლის 11 იანვარს. არა ტერორიზმს ამ ლოზუნგის გარშემო მსოფლიოს 40-ზე მეტი ქვეყნის ლიდერი გაერთიანდა. მსოფლიო ლიდერებთან ერთად ქუჩაში გამოვიდა პარიზის მოსახლეობის უმრავლესობა. მასშტაბური პროტესტით მათ პატივი მიაგეს პარიზში მომხდარი ტრაგედიის დროს დაღუპულთა ხსოვნას. სოფლიოს სხვადასხვა ქვეყნებში დღემდე მასობრივად აპროტესტებენ კლიმატის ცვლილებებს. აქციების ერთგვარ სიმბოლოდ 16 წლის ეკოაქტივისტი გრეტა თუნბერგი იქცა. თავად გრეტა სიტყვით მონრეალში მიმდინარე აქციაზე გამოვიდა. 2013 წელს კორუმპირებული პოლიტიკოსებისა და მსხვილი კორპორაციების წინააღმდეგ მოძრაობა ანონიმუსმა რამდენიმე ქვეყანაში ერთდროულად მილიონი ნიღბის მსვლელობა მოაწყო. ფილიპინების, ბრაზილიის, დიდი ბრიტანეთისა და სხვა ქვეყნების დედაქალაქების ქუჩებში ანონიმუსის ნიღბებმა მოფარებული ათასობით აქტივისტი გამოვიდა. მილიონი ნიღბის მსვლელობა კორუმპირებული პოლიტიკოსების წინააღმდეგ მიმართულ ყველაზე დიდ საპროტესტო აქციად შეფასდა. ბოლო ერთი წელია საფრანგეთში საწვავის ფასის ზრდას აპროტესტებენ. აქციის მონაწილეები წვავენ მანქანებს, არბევენ მაღაზიებს და ბლოკავენ ბენზინგასამართ სადგურებს. ბოლო წლის განმავლობაში საფრანგეთში დიზელის საწვავი 23%-ით, ხოლო ბენზინი 15%-ით გაძვირდა. 2018 წლის დასაწყისში საფრანგეთის ხელისუფლებამ საწვავზე გადასახადიც გაზარდა. დემონსტრაციების ორგანიზატორები მოძრაობა ყვითელჟილეტიანების წევრები არიან. ერთი წლის განმავლობაში შეიცვალა მომიტინგეების მოთხოვნების დღეს უკვე ისინი მთავრობის გადადგომას ითხოვენ. პირველი საპროტესტო აქცია ძველი წელთაღრიცხვის 484 წლით თარიღდება და რომის იმპერიაში მუშათა კლასის პროტესტს უკავშირდება. მას შემდეგ სხვადასხვა წლებში მსოფლიოს ყველა დიდ თუ პატარა ქალაქში მასშტაბური აქციებით აპროტესტებენ ყველაფერს: ტარიფების ზრდას, საწვავსა და მედიკამენტებზე ფასების მომატებას და მთავრობის არასწორ პოლიტიკას. ყველაზე აქტუალურ მოთხოვნად მსოფლიოში მაინც მთავრობის ცვლილება რჩება, რადგან ქვეყანაში რადიკალური ცვლილებები სწორედ სამთავრობო გუნდის შეცვლას უკავშირდება. ჩვენთვისაც არ არის ეს გამოსვლები სიახლე, ფაქტობრივად რამდენიმე წელია ამ რეჟიმში ცხოვრობს და კვარტალში ერთხელ გვიწევს რაღაცების გაპროტესტება. დღეს სამედიცინო დაწესებულების წინ ექიმები ვაჟა გაფრინდაშვილს მხარდაჭერას გამოუცხადებენ. ცხინველი საოკუპაციო რეჟიმის მიერ უკანონოდ დაკავებული ქართველი ექიმის მხარდასაჭერად თეთრი ხალხიანების აქცია იგეგმება. ექიმებთან ერთადაა დილიდან თაკო ნოზაძე და დაგეგმილ აქციაზე მოგვყვება. დიახ ვაკოეკა მოგესალმებით. დიახ დღეს გაიმართება თეთრი ხალხების აქცია, რომელსაც ვაჟა გაფრინდაშვილის კოლეგები გამართავენ ის მხარდასაჭერად. მე მაყურებელს შევახსენებ, რომ 9 ნოემბერს ცხინვალის დე-ფაქტო მთავრობამ ეგრეთ წოდებული საზღვრის უკანონო გადაკვეთისათვის დააკავა საქართველოს მოქალაქე, ცნობილი ექიმი, ტრავმატოლოგ-ორთოპედიის ასოციაციის პრეზიდენტი ვაჟა გაფრინდაშვილი და მას ბრალად ედებოდა საზღვრის უკანონო გადაკვეთა. თუმცა ჩვენთვის როგორც ცნობილი არის, ის ამ ბრალს არ აღიარებს ამ დრომდე. მიუხედავად ამისა, 15 ნოემბერს სასამართლომ მას გამოუტანა განაჩენს ვერ ვეტყვით, ორთვიანი წინასწარი პატიმრობა შეუფარდა. მე მინდა მაყურებელს უთხრა, რომ ვაჟა გაფრინდაშვილი როცა
ოკუპანტებმა დააკავეს საკუთარი პროფესიული მოვალეობის შესრულების ცდილობა ჰქონდა ჩვენს მოქალაქეს, საქართველოს მოქალაქეს, რომელიც ოკუპირებულ ტერიტორიაზე ცხოვრობს, სჭირდებოდა სამედიცინო დახმარება, მაგრამ სწორედ იმის გამო, რომ დე-ფაქტო ხელისუფლებას აქვს გადაწყვეტილება მიღებული და ჩაკეტილი აქვს ეგრეთ წოდებული გამშვების სასაზღვრო პუნქტი, ის ვერ ახერხებდა თბილისში სამკურნალოდ ჩამოსვლას. დღეს კი მის მხარდასაჭერად თავისუფლება ვაჟა ექიმს მოძრაობა გამართავს აქციას, ჩვენ ერთ-ერთი იმყოფება ბესო სულგულაძე, მისი კოლეგა და შეგვიძლია ვუწოდოთ ერთ-ერთი ორგანიზატორი ამ აქციის, მოგესალმებით. გამარჯობათ, მოგესალმებით. რომ გითხრათ აქციის შინაარსი რა ღონისძიებებია დაგეგმილი დღეს 12 საათზე? მოგესალმებით. სიტუაცია, რასთან დაკავშირებითაც ხორციელდება ეს აქცია, ეს გახლავთ ექიმი ვაჟა გაფრინდაშვილის დაკავების ფაქტთან დაკავშირებით, საოკუპაციო რეჟიმის მიერ მისი უკანონო დაკავების ფაქტთან დაკავშირებით, საქართველოს მასშტაბით ყველა კლინიკის თანამშრომლები საერთოდ ამაში ჩართულია მთელი საქართველო, არა მარტო თბილისი, 12 საათზე ვაწყობთ აქციას, თეთრი ხალათების აქცია ქვია, ეს გახლავთ საკმაოდ აბსოლუტურად მშვიდობიანი ჯომი აქცია და ბატონი ვაჟას მხარდასაჭერად ამდენად მდუმარი აქცია არის. ეს არის მდუმარი აქცია, მაგრამ ჩვენ ძალიან ხმამაღლა ვიწვით ამ აქციით მთელი საქართველოს მასშტაბით თავისუფლება ვაჟა ექიმს. ჩვენ გვინდა ვანახოთ საოკუპაციო რეჟიმს, რომ ვაჟა მარტო არ არის, მას გვერდზე უდგას მთელი სამედიცინო საზოგადოება, მთელი საქართველო და არა მარტო საქართველოს, მსოფლიოს ყველა საღად მოაზროვნე ადამიანი. ამ აქციის მიზანიც ალბათ სწორედ ეს არის, რომ ჩვენი ხმა გაიგოს მათ, ვისაც შეუძლიათ ვაჟას დახმარება. რა თქმა უნდა, პირველ რიგში ეს უნდა გაიგოს საოკუპაციო რეჟიმმა, ჩვენ გვინდა ხმა მივაწვდინოთ ყველა საერთაშორისო ორგანიზაციას და გვინდა რომ ფაქტიურად ეს ხალხი ჩაერთოს აი ამ სოლიდარობის პროცესში და გამოხატოთ ჩვენი დამოკიდებულება იმ უკანონობის მიმართ, რომელიც დღეს ხდება ეგრეთ წოდებულ ოკუპირებულ ტერიტორიაზე. დიდი მადლობა. ასევე აუცილებლად უნდა აღვნიშნოთ, რომ 9-დან 11 ნოემბრის ჩათვლით საქართველოს სულ 4 მოქალაქე დააკავეს ეგრეთ წოდებული საზღვრის უკანონო გადაკვეთის ბრალდებით. აქედან 3-ს შეუფარდეს ფულადი ჯარიმა და დაატოვებინეს ეგრეთ წოდებული რესპუბლიკის ტერიტორია, მაგრამ ვაჟა გაფრინდაშვილი პატიმრობაში რჩება ამ დრომდე. როგორც უკვე აღინიშნა, მთელი საქართველოს მასშტაბით გაიმართება აქცია და სხვადასხვა კლინიკის ექიმები სოლიდარობას გამოხატავენ კოლეგის მიმართ. ჩვენ რამდენიმე მათგანს ვესაუბრეთ და ახლა შეგვიძლია მათი კომენტარი მოვისმინეთ. რეაგული და მეხუთე კლინიკური საავადმყოფოს სამედიცინო პერსონალი, ადმინისტრაცია სოლიდარობას უცხადებთ ბატონ ვაჟა გაფრინდაშვილს და მოვითხოვთ ბატონი ვაჟას დაუყოვნებლივ გათავისუფლებას, რაშიც დახმარებას ვთხოვთ საერთაშორისო ორგანიზაციებს და სხვადასხვა ქვეყნის დიპლომატიურ მოხმარებებს. ეს ერთ-ერთი მხარდასაჭერი აქცია მის მიმართ, ანუ გონია რომ რაღაცა რადიკალური ცვლილება მოახდინოს ამან რა თქმა უნდა, მაგრამ ეს მნიშვნელოვანია ვინაიდან ჩვენ დავაფიქრეთ ჩვენი პოზიცია, რომ ამ შემთხვევაში ექიმები საექიმო საზოგადოებაზე არის ერთსულოვანი და უჭერს მხარს ბატონ ვაჟას და ბატონი ვაჟას მხარდაჭერა თავისთავად ნიშნავს, რომ მხარს უჭერს დანარჩენ ქვეყნის მთლიანობას, მხარს უჭერს ქვეყნის დეოკუპაციას. მე ვიცი, რომ მთელი ჩემი მეგობრები კი არა, აგრეთვე სხვადასხვა რეგიონებიდანაც შეგვეხმიანენ ხალხი და ყველგან იგეგმება მსგავსი დუმარი აქცია, მაგრამ დუმილით შეიძლება საქმეს ისე არ ეშველოს, როგორც ქმედებებით, რომელიც საჭიროა ჩატარდეს ამისთვის ჩვენც არ ვიკლებთ ძალას და ენერგიას, რომ მივმართოთ შესაბამის ორგანიზაციებს და იმედი გვაქვს, რომ სახელმწიფოც მაქსიმალურად დაუდგება ამ ადამიანს, რომელიც გმირობის ტოლფასია, რასაც აკეთებს ადამიანი. აი მე არც მეგონა დღეს საქართველოს თუ იარსებდა ეგეთი ადამიანი, რომელიც ტყვეობაში დაიწყებდა იმის მტკიცებას და იმის, რომ საქართველოს თელიტორიალობას რაც ეხება ვაჟა გაფრინდაშვილს სოლიდარობას არა მხოლოდ კოლეგები უცხადებენ, არამედ საზოგადოების წევრებიც სოციალურ ქსელში გავრცელდა ვიდეო მიმართვები, სადაც ცნობილი სახეები ვაჟა გაფრინდაშვილის გათავისუფლებას ითხოვენ. ასევე განცხადება გაავრცელა ფეხბურთის ფედერაციამ, სადაც ნათქვამი ადის, რომ ვაჟა გაფრინდაშვილს დიდი წვლილი აქვს შეტანილი სპორტული ტრავმატოლოგიის განვითარებაში და ბევრ სპორტსმენსაც დახმარებია. ჩვენი საერთაშორისო მხარდაჭერებიც დაუყოვნებლივ განთავისუფლებას ითხოვენ ექიმის, მაგალითად ამერიკის საელჩოს განცხადება
შემთხვევაში საუბარია ასევე იმაზე, რომ დე-ფაქტო ხელისუფლებას კიდევ ერთხელ შეახსენებენ შეასრულონ 2008 წლის ცეცხლის შეწყვეტის ხელშეკრულება და საშუალება მისცენ შესაბამის ორგანიზაციებს, რომ ჰუმანიტარული დახმარება გაუწიონ იქ მყოფ ადამიანებს, ასევე საქართველოს პრეზიდენტი სალომე ზურაბიშვილიც გამოეხმაურა ფაქტს და განცხადებით მიმართა ჩვენს საერთაშორისო პარტნიორებს. გუშინ ჩვენ მოვისმინეთ ქეთევან ციხელაშვილის შერიგებსა და სამოქალაქო თანასწორობის მინისტრის კომენტარით, სადაც ის ამბობდა, რომ მიმდინარეობს მოლაპარაკებები და რამდენიმე დღეში შესაძლებელია გაანთავისუფლონ ექიმი. როგორ განვითარდება მოვლენები და ნახავთ თუ არა უახლოეს დღეებში თავისუფალს ვაჟა გაფრინდაშვილს, ამას შეგვიძლია რომ ერთად ვადევნოთ თვალი. იმედია ყველა ეს ძალისხმევა შედეგს აუცილებლად გამოიღებს თაკვა და რამდენიმე დღეში ექიმი დაბრუნდება სახლში. მადლობა თემის გაშუქებისთვის, დაგემშვიდობებით. გავაგრძელებთ გადაცემას. გია ყანჩელის შესახებ გადაღებული ფილმის პრემიერა კინოთეატრ ამირანში 23 ნოემბერს შედგება. სევდის ანგელოძები ასე ქვია ფილმს, რომელიც სცენარისტმა თეონა ჯორბენაძემ რამდენიმე ქალაქში გადაიღო. ფილმი მოგვითხრობს ხელოვანზე, ვისთვისაც ყველა ეპოქაში მთავარი თავისუფლება იყო. საბჭოთა იდეოლოგები მის მუსიკას ნარკოტიკს უწოდებდნენ და წერდნენ, რომ ის კაპიტალისტურ ქვეყანაში მტერს ახარებდა. ფილმის ჩვენებასთან ერთად კინოთეატრის სცენაზე შესრულდება გია ყანჩელის ნაწარმოებებიც. There's often a feeling with the music of the Georgian composer Gia Cancelli. They have created the epoch of Georgian theater. სხვა სიახლეებზეც გვინდა რომ მოგიყვეთ, მაგალითად ჩინეთში დაფიქსირდა უცნაური შემთხვევა, უბრალოდ შავი ჭირის ფაქტი დაფიქსირდა და რა თქმა უნდა ეს პაციენტები მკაცრი კონტროლის ქვეშ არიან, მაგრამ გავრცელებული ინფორმაციით მათ ყველაზე რთული დაავადების ყველაზე რთული ფორმა აქვს, რომელიც გულისხმობს შემდეგს, რომ დაავადებულ ადამიანებს, ინფიცირებულ ადამიანებს ხველებითაც შეუძლიათ სხვა ადამიანებს გადადონ იგივე დაავადება. და რაც შეეხება თვითონ ისე წესით როგორც ვიცი მე რომ ვკითხულობდი ეს დაავადება გადადის მღრღნელების საშუალებით და რწყილების საშუალებით შესაბამისად ანუ უკავშირდება იმას რომ ჰიგიენის ნორმები თუ არის დაცული უფრო ნაკლები შანსია მისი გავრცელების თუმცა არსებობს ალბათ სხვა ფორმებიც იგივე ფილტვის მიერი შემთხვევა როდესაც ესე აიწვეთოვანი გზით გადადის მე ვფიქრობ რომ ყველა საინტერესო აქ ის არის რომ დიდი ხნის განმავლობაში არ იყო დაფიქსირებული და ესე უცებ იფეთქა ეპიდემია ეპიდემიას და ორ ადამიანს ყურადღება არის თემა აუცილებელი და ხო არ არსებობს თან ვაქცინაცია ამის საწინააღმდეგო საკმაოდ ძლიერი დაავადება არის და იმედია მალევე მოხდება ამის პრევენცია და არ გავრცელდება შეიძლება რომ ეფექტური და შედეგიანი იყოს შეგვიძლია თემა გავაგრძელოთ ასევე ჩვენი აქტუალური ამბებით ხომ? რა თქმა უნდა, ჩვენი პროტესტი გაცდა ქვეყნის ფარგლებს და ამის შესახებ უკვე საუბრობს საერთაშორისო მედიაც, ამის შესახებ წერს ისეთი გამოცემები, ამის შესახებ წერენ ისეთი გამოცემები, როგორიც არის Reuters-ი, Yahoo News-ი, Georgian Times-ი, უბრალოდ New York Times-ი. გოდეშ გიხდით. Reuters-ის ცნობა არის ყველაზე მნიშვნელოვანი ხო მაშინ, როდესაც საქართველოში დათვალეს და 5500 ადამიანი თქვა საბატონო პოლიციის უფროსმა, ამ დროს Reuters-ი 17 ნოემბრის აქციაზე ამბობს, რომ 20000 ადამიანი დაესწრო ამ საპროტესტო აქციას. ძალიან უცნაურია საერთოდ საპატრულოს ხელმძღვანელობა, რომ იმით არის დაკავებული, რომ ითვლის გამოსული პროტესტის აქციაზე გამოსული ადამიანების რაოდენობას, მაგრამ აი სტატიის პირველივე წინადადებაში სტატია ასე იწყება, რომ შეიკრება 20000-ზე, დაახლოებით 20000 ადამიანი ამ პროტესტის გამოსახატად. ასევე ძალიან საინტერესო სტატია იყო, ესეთი headline-ით, ბიძინა ივანიშვილის 7 წლის დაპირებები. ბიძინა ივანიშვილის 7 წლის დაპირებები და ტყუილები, ასეთ headline-თაც კი იყო ერთ-ერთი სტატია. კიდევ ძალიან ბევრი სტატია დაიწერა ამ პროტესტის შესახებ და მე ვფიქრობ, რომ ცოტა უხერხულია ამის ფონზე, როცა საერთაშორისო მედია
ასე აშუქებ ჩვენ პროტესტს, ჩვენი საპატრულოს ხელმძღვანელობა ითვლის ადამიანებს და ყოფს ამ ეპიცენტრი, რა თქმა უნდა, არის რუსთაველის გამზირი პარლამენტის შენობის მიმდებარი ტერიტორია, სადაც კვლავ 24 საათიან რეჟიმზე არის გადასული საპროტესტო აქცია. პიკეტირებული არის პარლამენტის შენობა. დღეს 12 საათზე არის ბიუჯეტის განხილვა დაგეგმილი და სწორედ ეს დრო არის ალბათ, სადაც ელოდებიან თქვათ რა იქნება ხელისუფლების ნაბიჯები, როგორი იქნება პროტესტის მონაწილეები, რა თქმა უნდა, თავიანთი გეგმების შეცვლას არაპირებენ და მყარად დგანან რუსთაველის გამზირზე. მათთან ერთად არის გიორგი ცხადაძე დილიდან, დილის 8:30-დან ის გვაცნობს რა მდგომარეობა არის ქვეყნის მთავარ გამზირზე, შეხვდა აქციის მონაწილეებს, ადამიანებს, რომლებიც რეგიონებიდანაც კი ჩამოვიდნენ იმისთვის, რომ თავიანთი პროტესტი დაიფიქსირებინათ აქ და მიუხედავად იმისა, რომ უკვე მინუსებიც დაფიქსირდა, პირველი შემთხვევა იყო, როდესაც დედაქალაქში -1 და -2 გრადუსი დაფიქსირდა წუხანდელი ღამის მანძილზე, თუმცა ამას ხელი არ შეუშლია ნამდვილად იმისთვის, რომ 24 საათიან რეჟიმის მანძილზე მუხტი დავარდეს. რა თქმა უნდა. იქ ძალიან საინტერესო იყო კიდევ ადამიანებს ოქს მოქონდათ ცხელის შეთისპურები, რამდენიმე ორგანიზაციამ საერთოდ ცხელი ჩაის კიდე არიგა. მოდი გიორგი ცხადაძესთან გადავინაცვლოთ და ვნახოთ ამ მომენტში რა მდგომარეობა არის გამზირზე. გიორგი, დილა მშვიდობისა კიდევ ერთხელ. დილა მშვიდობისა კიდევ ერთხელ მოგესალმებით, მეგობრებო, მოგესალმებით. ადამიანების რაოდენობა პარლამენტის შენობის წინ, გიორგი. ეკა, როგორც ადამიანების და მომიტინგეების რაოდენობა იმატებს პარლამენტის მიმდებარე ტერიტორიაზე, ასევე იმატებს სამართალდამცავების რაოდენობა. ხედავთ ალბათ კადრში მთელი ღამე გაათიეს აქციის მონაწილეებმა. ჩვენ ახლა გადმოვინაცვლებთ პარლამენტის მარჯვენა მხარეს, სადაც სხვადასხვა პარტიების წარმომადგენლები არიან. წარმომადგენლები, ესე იგი, როგორც ხედავთ, სიტუაცია ჯერჯერობით სტაბილურია, თუმცა მომიტინგეები აგრძელებენ აქციის გაგრძელებას. 12 საათზე შეგახსენებთ, რომ ჩანიშნულია ბიუჯეტის განხილვა პარლამენტში, თუმცა პარლამენტის ყველა შესასვლელი, როგორც ხედავთ, არის გადაკეტილი. ნახოთ, როგორც წარიმართება მოვლენები, დაველოდოთ სიტუაციას. მე მანამდე კი ამინდის პროგნოზს წაგიკითხავთ და ვინც აპირებს მოვიდეს აქციაზე, განსაკუთრებით მათ მოუწოდებ, რომ თბილად ჩაიცვან, იმიტომ რომ ძალიან ცივა მეგობრებო, მიუხედავად იმისა, რომ თბილისში 11 გრადუსი სითბოა ნავარაუდები. მე თქვენ ყველას მშვიდობიან დღეს და კვირას გისურვებთ და წაგიკითხავთ ამინდის პროგნოზს. გეტყვით, რომ ბათუმში +22 გრადუსი სითბოა ნავარაუდები, ფოთში ჰაერის ტემპერატურა +23 გრადუსამდე აიწევს. სოხუმი +23, ზუგდიდი +22, ხოლო ცაგერი +21 გრადუსი სითბო. მესტიაში +19, ოზურგეთში +24, ამბროლაურში +20, ახალციხეში +11, ხოლო სამტრედიაში +11 გრადუსი სითბო. ქუთაისი +21, ხაშური +11, ბორჯომი +12, ბაკურიანი +11, ხოლო გუდაური +8 გრადუსი სითბო. ცხინვალში სინოპტიკოსები 11 გრადუსს ვარაუდებენ, გორი +12, თელავი +8, რუსთავი +12, ხოლო ჩვენი დედაქალაქი თბილისი +11 გრადუსი სითბო. ასეთი ამბები ხდება რუსთაველზე. დაელოდეთ ჩვენს შემდეგ გამოშვებას. საინფორმაციო გამოშვებას. დაწვრილებით ინფორმაციას მიიღებს ფორმულას მაყურებელი. დიდი მადლობა გიორგი, დაგემშვიდობებით. დილა ფორმულაზე ამით დასრულებულია. 10 საათზე სალმენი ნუა შემოგვიერთდება ფორმულა ნიუსით და უწყოთ რეჟიმში, რა თქმა უნდა, ფორმულა თქვენს ინფორმირებას გააგრძელებს დღესაც. მშვიდობიან დღეს გისურვებთ, ნახვამდის.